Საღამოშვიდობის თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ, მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. დღეს გადაცემის პირველი ბლოკი სტუმრობი ოპოზიციური პარტიის წევრები იქნებიან ამავდროულად საკრებულოს დეპუტატები დავით გოგისვანიძე, ევროპული საქართველო, ბექა ქოჭაკიძე, ნაციონალური მოძრაობა. დიდი მადლობა თქვენ სტუდიაში მოსვლისთვის, მაგრამ სანამ გადაცემის თემებზე დავიწყებთ დეტალურად საუბარს და დღეს უფრო მინდა რომ ქალაქის პრობლემებთან დაკავშირებით ვისაუბროთ. ერთი ასე რომ ვთქვათ, ძალიან სახიფათო და ძალიან სამწუხარო ამავდროულად ინფორმაცია, სახიფათო ალბათ უფრო იოლად ნათქვამი. დაკანონებული ცენზურა, კანონის სახელით დიქტატურა, რომელიც ტელევიზიებში სპეცრაზმის შევარდნას უტოლდება. ასე აფასებენ ტელევიზიების დირექტორები და ჩემი კოლეგები, ჟურნალისტები კანონპროექტს, რომელზეც ავარაუდოთ ოცნება მუშაობს. რაც შეეხება უფრო დეტალურად ინფორმაციას, კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიას ახალი საკანონმდებლო ინიციატივით ტელევიზიაში სპეციალური მმართველის დანიშვნის უფლება ეძლევა ელექტრონული კომუნიკაციის შესახებ კანონში ცვლილებები პარლამენტის ბიუროზე დარეგისტრირდა და მისი მიღების შემთხვევაში მარეგულირებელს უფლება ექნება სპეციალური მმართველი ორგანიზაციაში 2 წლის ვადით დანიშნოს. დოკუმენტში ნათქვამია, რომ სპეციალური მმართველი შეიძლება იყოს ნებისმიერი პირი, რომელსაც არ აქვს ინტერესთა კონფლიქტი ლიცენზირებულ ორგანიზაციასთან მიმართებაში. კანონში შესატანი ცვლილებები მარეგულირებელ კომისიას იმ შემთხვევაში მისცეს მმართველის დანიშვნის უფლებას, თუ კი დაკისრებული ჯარიმის მიუხედავად ორგანიზაცია ვერ ასრულებს გადაწყვეტილებას. გარდა ამისა, ცვლილებაში შედის მაუწყებლის კანონში, რომლითაც კომისიის სამართლებრივი აქტები შეიძლება გასაჩივრდეს სასამართლოში, კანონმდებლობით დადგენილი წესით სარჩელის მიღება სასამართლოში არ გამოიწვევს კომისიის სამართლებრივი აქტების მოქმედების შეჩერებას. ანუ რას ნიშნავს ეს? ეხლა სტუმრებთან უფრო დეტალურად ვისაუბრებთ იმ საფრთხეებზე, მაგრამ მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ რაც თქმა უნდა მეც ვიზიარებ კოლეგების შეშფოთებას, ეს არის უპრეცედენტოდ კანონის სახით დიქტატურის მცდელობა, თუ კი ქართული ოცნება შეეცდება და გაცილებით უფრო საფრთხეს ქვეშ რეგიონული მედია საშუალებები არიან და ასევე ინტერნეტ მედია საშუალებები, ეს იქნება ძალიან ცუდი და მე ვფიქრობ, რომ ამაზე იქნება მყისიერი რეაქცია ქართველი ხალხის. აი ამის შემდგომ უფრო ალბათ უფრო უნდა ველოდოთ დიქტატურის უპრეცედენტო შემთხვევა შეიძლება შეფასდეს. ბატონ დათო და ბექა მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე ვერადად არ მახსენდება მათ შორის აი 9 წლის პირობებშიც, მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალურ მოძრაობას, რომელსაც პრინციპში ორივე წარმოადგენთ, იმ დროისთვის ჰქონდა ძალიან უხეშად, ძალიან ხშირად განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ჩარევა მედიასთან, მათ შორის რეგიონულ მედიასთან და პირადად მეც ვარ ამის მომსწრე. ძალიან ბევრჯერ პირადად ჩვენც გადავიტანეთ მაშინ ზეწოლის ფაქტები, მაგრამ მსგავსი არ მახსენდება. ეს არის კანონის სახელით დიქტატურა, ცენზურა და პირდაპირ უტოლდება სპეცრაზმის შევარდნას, რაც პრინციპში გააკეთა ნაციონალურ მოძრაობამ, არანაკლებ საკეთებს ახლა ქართული ოცნება ყოველ შემთხვევაში აპირებს რომ გააკეთოს. როგორ შეფასებთ ამ? მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში მოგესალმებით იოსალ მაყურებელს. მე ვფიქრობ, რომ მართლაც რო უპრეცედენტო შემთხვევა არის, ვერ გაიხსენა მთელზე და ვერც ვერავინ ვერ გაიხსენებს, იმიტომ რომ ესეთი შემთხვევა საქართველოს თანამედროვე ისტორიაში არასოდეს არ ყოფილა. ეს არის ძალიან ხო, ანუ ეს არის უკვე ძალიან სახიფათო გზა და ყველაფერი ალბათ დაიწყო იმიდან, რომ აი ამისათვის ოპოზიცია, როდესაც ვთხოვულობით, რომ 8 მარტის შეთანხმება სრულიად უნდა შეთანხმო, უნდა შესრულებულიყო, მათ შორის ამ ხიფათებს ხელისუფლებიდან ველოდებოდით და ამიტომაც ვიჯინებდით, რომ თქვა თუ კი გიორგი რურუა განთავისუფლებოდა და 8 მარტის შეთანხმება სრულიად შესრულდებოდა და ჩვენს მხრიდანაც, ნაციონალური მოძრაობის და ევროპულ საქართველოს მხრიდანაც მიიღებდნენ ხმებს, ანუ შედგებოდა კონსენსუსი, ხო, სრული, რაც წინასაარჩევნოდ მოგვცემდა შედარებით, ესე იგი 7 გარემოს და იმის იმედით, რომ თქვა სამართლიანი არჩევნები და 7 არჩევნები ჩატარდებოდა, გვექნებოდა ამის იმედი, ხო, ჩვენს და მოსახლეობასაც, ხო? ამ შემთხვევაში მიდის ძალიან დიდ უკანონობაზე, ესე რომ ვთქვათ, და კომპრომისი აღარ არის საუბარი, სრული დიქტატურის დამყარება სურს ალბათ ბიძინა ივანიშვილს საქართველოში და არანაირი კომპრომისი აქ უკვე აღარ შეიძლება იყოს საუბარი, ხო? ანუ თუ კი ვიხსენებთ იმედის ისტორიას და ექსპერტს რაზმის შევარდნას, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ხო? აი ახლა უკვე ეს დაკანონებული არის ფაქტიურად. სპეციალური მმართველი. არც სპეცრაზმის შევარდნა არ სჭირდებათ და არაფერი პირდაპირ შეუძლიათ 2 წლის ვადით დანიშნოს სპეციალური მმართველი და რა თქმა უნდა არავის სასამართლოს გადაწყვეტილებას არ დაელოდებიან, სასამართლო რა გადაწყვეტილებას დადებს, თქვა, რამდენად დამოუკიდებელი ცალკე თემაა და ამაზე არ ვსაუბრობ. გეთახმები, ანუ აბსოლუტურად მარეგულირებელი იყებს თავის თავზე. თვითონ როცა მარეგულირება ძალიან იოლად შეუძლია რომ ასე ვთქვათ, ბრჭყალებში რომ ვთქვათ, შარი მოდოს ნებისმიერ შემთხვევაში. ნებისმიერ ძალიან მოკლე ვადის პერიოდში შეუძლია. მე ვიმედოვნებ და ვიცი, უბრალოდ ამას ბევრი ახსნა, მე მგონი არ ჭირდება, რომ ის მედია საშუალებები, რომელიც
სიმართლის გარდა არც ერთ მხარეს არ იკავებენ და ცდილობენ რომ ობიექტური ინფორმაცია მიაწოდონ საზოგადოებას ვერანაირად ვერ იმოქმედებს თქვათ მათ ნების წინააღმდეგ რომ აიძულონ თქვათ ინფორმაციის დამახინჯებულად ან ხელისუფლების სასარგებლოდ ხო ეს იქნება უდიდესი საერთაშორისო სკანდალი და რა თქმა უნდა მედია საშუალებები არ დაემორჩილებიან ამ უკანონობას და საზოგადოებაც დაწუნებული ვარ მედიას გვერდში იქნება ამ სიტუაციაში მალე შესაძლოა მომწიფდეს შეჩერებული 15 მილიონი ამასთან დაკავშირებითაც მინდა ეს ხო თქვათ შეიძლება აი მე მინდა იმიტომ 8 მარტის შეთანხმების არ შესრულებას, ბოლომდე არ შესრულებას, მითო გავუსევი ხაზი, რომ ეს იყო პირველი ნაბიჯი, რომ ის არანაირ კომპრომისზე ხელისუფლება და ბიძინა ივანიშვილი არ აპირებს წასვლას, ის ძაბავ სიტუაციას მიდის ესკალაციაზე და რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, რომ ის სანქციები საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან უფრო გაძლიერდება და ზეწოლა საზოგადოებიდან და ჩვენ პარტნიორებიდან ალბათ ამ ხელისუფლებაზე გაძლიერდება. აქ ყველაზე მთავარი არის რომ საქართველოს მოსახლეობა არ დაზარალდეს, იმიტომ რომ ზარალი სადაც დიდია, უგუნური უთმინო ხელისუფლება ყავს, რომელსაც კატასტროფისკენ, რომელიც მეაქანებს კატასტროფისკენ. ერთგვარად შედარებით შესაძლოა, ყოველ შემთხვევაში მე მithქვამს და მათ შორის არაერთხელ ამ ეთერშიც, რომ ნამდვილად თავისუფლად ყოველ შემთხვევაში ნამდვილად არავინ არ ცდილობს. შესაძლოა იყო მცირალაფსუსები, რომელიმე კონკრეტული პირისგან, საკრებულოს დეპუტატისგან, ქალაქის მერიის თანამშრომლისგან, სამსახურის უფროსისგანაც მათ შორის, მაგრამ ჩარევა როგორც ასეთი თქვა არ ყოფილა. ეს არის ძალიან ისეთი რეგიონული პირადად რიოზე ამ გადაცემას გულისხმობ. აი აქ რეგიონული მედიაზე არის გამახვილებული ყურადღება, ეს არის ძალიან მე ვერ ხვდები რასაკეთებენ, ეთქობა შეაწუხა რეგიონული მედია. ნებისმიერ პროფესიონალი ჟურნალისტის როგორც ანუ თქვენი პროფესიონალური მოვალეობის შესრულება რაც შეიძლება თავისუფალ გარემოში არის აპრიორ ალბათ თქვენი ამოცანა. და ეს არ ნიშნავს თქვენ იქნება ოპოზიციასთანაც, მაგალითად მე საკუთრივ მწვავე კითხვები მაქვს იგივე ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებთანაც დაკავშირებით, მithქვი რომ საარჩევნო რეჟიმში მუშაობთ, მაგრამ ანუ მედია არის ოპოზიციას უნდა მოერიდოს, მე ასე ვფიქრობ, რომ ჟურნალისტების მიკუთვნებას ნებისმიერი პარტიისთვის ეს არის ძალიან სრული. ბექა, ინტერნეტ სივრცის გაკონტროლების მცდელობაც, Facebook-ის გამო დაკითხვები, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ცოტა ხნის წინ. რა საფრთხეა თქვათ ეს თქვენთვის როგორც მოქალაქისთვის, თუნდაც რიგითი მოქალაქისთვის და რა შესაძლოა იყოს აი ივანიშვილის და ხელისუფლების მომდევნო ნაბიჯი ამ ყველაფრის შემდეგ, თუ კი აი ამასაც დააკანონებენ. მოგესალმებით, მიმესალმები მაყურებელს, ანუ ეს უკვე ახალი არ იყო ჩვენთვის, რომ რაღაც ახალს შემოგთავაზებდა ბიძინა ივანიშვილი დიქტატურის მხრივ და Facebook-ზე ვნახეთ ხათუნა სამნიტის დაწერილი თემა, Facebook-ზე დაწერილი ხათუნა სამნიტზე როგორ დაიბარეს და შემდეგ იმის მიუხედავად რომ მათმა რუსი აგენტები გააკონტროლა და ხალხი შეერი რომ არის იმათ მიხედოს, ისინი არიან ჩართული ოპოზიციის ზეწოლაზე, სუსის დაგეგმილი არჩევნებია და სხვანაირად ვერანაირად ვერ წარმომიდგენია, რაც შეიძლება Facebook-ს თემას, სოციალურ ქსელ თემას, მე Facebook-ზე დავდები ბაჩანა შენგელაიას თუ რა წერილი მიწერა იუსტიციის სახმა რომ შეუწყვიტეს მას უფლება მოსილება, რადგან ის აქტიურობდა ერთ-ერთ პარტიისკენ მიკუთვნილი სტატუსები ჰქონდა, თუმცა ეს არის უდიდესი დიქტატურა და დარწმუნებული რომ ესეთი ხდება რუსეთში და ხდება ჩრდილოეთ კორეაში. და ანუ ბიძინა მიაქანებს ქვეყანას იქითკენ რომ დავემსგავსებით ჩვეულებრივად რუსეთს. და რაც შეეხება ეს ტელევიზიებს, ბიძინას უკვე იციან, სუშიც იციან და ბიძინამას იცის, რომ 2020 წლის 31 ოქტომბერს ქართული უცება განწირულია წაგებისთვის და ამიტომ ყველანა ბაბანკზე მიდის იმის გამო, რომ ეს არჩევნების გადარჩენა უნდა, მაგრამ ვერ მოახერხებს სულელი არავინ არ ეგონოს, მედიაც საშუალებაც გამოვა და ხალხიც გამოვა გარეთ. იმედი ამ სულელუნების ბიძინა არ გადადგამს და ამ ქვეყანას არ დაღუპავს, რადგან დიქტატურისკენ მივექანები და რასაც წლებია ვებრძოდით, რომ დიქტატურა ამ ქვეყანაში არ ჩამოყალიბებული იყო, ეხლა უკვე ის საშუალებით, რომ ცენზურა მე მახსოვს კომუნისტების დროს იყო ცენზურა, სადაც მოთხრობებს ხაზავდნენ, რომლის გაშვებაც არ შეიძლებოდა და ანალოგიურ საკეთებს ბიძინა ეყოლება ზედამხედველი, რომელიც უნდა მიუთითოს თუ რა უნდა გაუშვას ტელევიზიებმა და მე დარწმუნებული ვარ, ბევრი ტელევიზია და დარწმუნებული ვარ, თქვენი ტელევიზიაც არ მიესალმება აქ თემას და ეს თემა არ გამოვა ბიძინა ივანიშვილს. ნებისმიერ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ამას ანუ გაწირულები არიან და ვაბანკზე მიდიან. ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში ზეწოლა და მცდელობა რომ გააკონტროლა მით უმეტეს მედია სივრცე ძალიან რთულია და კი და მთავრდება წაგებით ჟურნალისტებთან რომ არც ხელისუფლებას არ მოუგია, კარგი იქნება თუ არ გაიმეორებს თუნდაც წინა ხელისუფლების შეცდომებს ქართული ოცნება, ამიტომაც 2012 წელს ნაცნობმა მოძრაობამ სწორედ მსგავსი ფაქტების გამო წააგვარჩენა და ესეთი ფაქტი მართლა არ მახსენდება. კიდევ უნდა ვთქვა, ეს არის კანონის სახელით, არანაირი სხვაობა არ არის პირადად ჩემთვის
ვთქვათ, სპეცრაზმის შემოვა ფიზიკურად თუ ვიღაცა აი ასეთი სპეციალური მართველი მოვა და გაგვაკონტროლებს. ძალიან ხელშეუშლის ეს თემები ბოდიში დავამატებ, ძალიან ხელშეუშლის ჩვენს ევროკავშირში გაწევრიანებას, ნატოში გაწევრიანებას. მე წარმოვიდგენთ, მიმაჩნია როგორ უნდა აუხსნა ეს თემა ევროკავშირს, რომ იმათმა მიიღოს სწორად და დამოუკიდებელ ქვეყანაში ესეთი რაღაცა როგორ უნდა აუხსნათ ევროპას, ამერიკას, დასავლეთ. აი პუტინისთვის ეს ჩვეულებრივი მოვლენა იქნებოდა და მადლობასაც ეთქოდა ბიზნესს და ევროპისთვის მიუღებელი თემა ეს ვერავანაირად ვერ აუხსნა. როგორც ამერიკისთვის და პრინციპში აი შეშფოთების და გაოცების მიღმაც დაიწყეს ქმედებებით. ბატონ და თუ აი ჩვენც საუბრობდით, როცა გუშინ შეგითანხმდით 15 მილიონი ამერიკის შეერთებული შტატები ჯერჯერობით გაჩერებული 15 მილიონი ეს არის შესაძლო მიზერული თანხმობა, მაგრამ ეს არის ძალიან სერიოზული გზავნილი ამერიკის შეერთებული შტატებისგან. დააკვირდებიან ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიულ პროცესებს. აი, რას ნიშნავს ზოგადად რა არის ეს მესიჯი თქვენთვის ბატონო? რამდენად სწორად დაინახავს ქართული ოცნება ამერიკის შეერთებული შტატები ნამდვილად შეიძლება ჩაითვალოს, რომ საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია და საქართველოს დიდი გულშემატკივარია. აი, ყველა ის სენატორები, რომლებიც აკრიტიკებენ ხელისუფლებას, მე არანაირი ეჭვი არ მეპარება, რომ ისინი ამას საქართველოს მომავალისთვის ეს მეგობრები რომ არიან ეს ალკე თემაა, მაგრამ რეალურად რა ხდება? მე პირადად არ მეწყინება, თუ ისინი მართლა ბოკერიას მეგობრები არიან, პირიქით მივესალმები, იმიტომ რომ ჩვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი არის გიგა და წარმატებებს უსურვებ ამ ფრონტზე, მაგრამ საწოდავად გამოიყურება ბიძინა ივანიშვილი თელი თავისი ქართული ოცნებით, თუ აქამდე მეგობარი ვერ გაიჩინა ამერიკის შეერთებული შტატების სენატში, რომელმაც შეიძლება რომელიმე კომიტეტზე, ან მით უმეტეს საბიუჯეტო საკითხია, რაღაც ესე იგი ლობისტების საშუალებით ცდილობენ, რომ ამერიკის სენატს აუხსნან თუ როგორი ესე იგი ფილანთროპია და მეცნიერი არის ბიძინა ივანიშვილი და რა კარგი კეთილი საქმეები აქვს გაკეთებული. ხო და ისინი ცდებიან. ნუ ეს ყველაფერი აბსურდია. ეს რა თქმა უნდა ეს ნაბიჯი რაც ეხლა ამ წუთში შეიძლება ჩვენთვის ცუდად დამთავრდეს საქართველოსთვის, კი გეთანხმები შეიძლება თანხა ძალიან დიდი არ არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამერიკის შეერთებული შტატებშიდაც ეძებენ გამოსავალს თუ როგორ შეიძლება საქართველოსთვის, ანუ ხელისუფლებისთვის არა, საქართველოსთვის, სახელმწიფოსთვის, რაც შეიძლება ნაკლები ზიანით გამოვიდნენ ამ სიტუაციიდან, ისე რომ თქვა საქართველოს მოსახლეობა არ დაზარალდეს და იქნებ რაიმე კანონიერი, ესე რომ ვთქვათ, აქტებით საქართველოს ხელისუფლება მოეგოს გონს და მიხვდეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, ამავე დროს ჩვენ მასგან ვღებულობთ ძალიან დიდ დაფინანსებას და ამ დაფინანსებას ძირითადად ვღებულობთ იმისათვის, რომ ჩვენი შეერაღებული ძალები გაძლიერდეს, ანუ დემოკრატიული ინსტიტუტები ჩამოყალიბდეს და ამავე დროს მსოფლიო უყურებს, რომ საქართველოში პირიქით კეთდება ყველაფერი პირიქით, ანუ ჩვენი შეერაღებული ძალები სუსტება, ანუ აბსოლუტურად არ რეაგირებს არც ერთი ძალოვანი ინსტიტუტი საქართველოში, თქვათ, იმტრის რეაქციაზე, რა რეაქციაც უნდა ქონდეს, თქვათ, მას რუსეთზე, არანაირ რეაგირებას არ უყურებთ, მაგრამ უყურებთ, რომ Facebook-ს გვერდებზე საქართველოს ხელისუფლების მიერ დაფინანსებული, ესე რომ ვთქვათ, ბოტები უტევენ პროდასალურ ორიენტირებულ თქვათ პარტიებს, უტევენ ნატოს და უტევენ ამერიკის შეერთებულ შტატებს, ხო? და ამას ყველაფერს მეთაურობს ხელისუფლება. რა თქმა უნდა, მიზანმიმართული არის და ძალიან ტყულა ეგონა ალბათ ბიძინა ივანიშვილს, რომ მიუხედავად იმისა, რომ კორონავირუსი იყო და ესეთი პანდემია იყო, არის სოფლიოში გაჩაღებული, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ან ჩვენი ევროპული პარტნიორები ვერ მოიცვლიდნენ საქართველოსთვის. ძალიან ცუდი სიგნალია. ეს თანხა შეიძლება არ არის ძალიან დიდი, მაგრამ ამითინ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა სერიოზული და ბოლო მესიჯი გამოუზავნა ფაქტიურად საქართველოს ხელისუფლებას, რომ ამერიკა არის მზად უფრო ფართო სანქციების. სწორად დაინახავს თქვა ქართული ოცნება, თუნდაც ამ გზავნილს და რამდენად ადეკვატური იქნება მისი რეაქცია. უსმენდი ტელევიზორს ქართული ოცნების განცხადებებს და ტყუილი წერია, იმხელა განცხადება დევს შეგვიძლია, ყველა შეუძლია შესვლა, არ არის ფარული, შეგიძლია წამიკითხო და ურცხვად გამოდის ქართული ოცნების წარმომადგენელი და ოპოზიციამო შეცდომებითო და საარჩევნოდ გამოიყენა ეს თემა და თან რა მინდა რომ დავამატო იმ 15%, 20 მილიონამდე გამოდის, ეს არ არის რაღაც ისეთი უსაშუალო თანხა, რომ საქართველოს რაღაც ან წინ წაიყვანოს, ან უკან დახიოს, მაგრამ ეს არის ცუდი, რომ ერთი ლარის რომ იყოს იქ უკვე სანქციაზე წავიდა საუბარი. 2017
მეტი წლიდან მეგობრული გაფრთხილებები მიცეს, რომ საქართველოში დემოკრატიას პრობლემა აქვს, კონსტიტუციის უზენაესობას პრობლემა აქვს და გთხოვეს, რომ ეს თემა გამოსწორებული იყოს. შემდეგ დაიწყო კონგრესმენები, ერთ კონგრესმენს მიემატა, მეორე, მესამე რესპუბლიკური პარტია, დემოკრატიული პარტია, გადავიდნენ და უკვე ამერიკას გაბრაზდა, რომ ხედავს საქართველოში როგორ ხდება და როგორ ჩრდილოეთ კორეისკენ მივექანები და ამიტომ უკვე სანქციები დაიწყო. ვექა რომ ეს არ არის თეთრი სახლის ოფიციალური ინფორმაცია, სენატორები ვინაიდან მოსაზრება ისიც ჰქონდა კანთარიას, რომ ბიძინასახელი ვიღაც ბოროტმა ადამიანმა შემთხვევით მიაწერა იმ სანქციებში და იმ შავსიაში, რომ შემთხვევით ჩაწერა ბიძინა ივანიშვილის სახელიო. ეს როგორ შეიძლება ადამიანი ესე დაადებილო, რომ ესეთი რაღაცა იკატო და ამიტომ ამერიკას ამოვიდა ყეში და გვეუბნება ჩვენ ერთ რაღაცას, რომ დემოკრატია კანონის უზენაესობა და არჩევნების ლეგიტიმაცია, რომ ამიტომ რომ ჩაატარეს ზუსტად და ეს სანქციები არ იქნება. ეს სანქციები დღეს საქართველოს შეხო, მაგრამ ხვალ აუცილებლად ამ სანქციებს შევა ბიძინა ივანიშვილის, კახაკალაძე და ყველა ის მაღალჩინოსანი, ვინც პირდაპირ დემოკრატიას უფრთხის საქმეს და საქართველოში ჩამოაყალიბა დიქტატურა. ყოველდღიურად იმდენი ნეგატივი ხდება და იმდენი ცუდი ამბავი უბრალოდ ხშირად ხდება, რომ დროც აღარ რჩება. სულ 4 თვე დარჩა და აუცილებლად გადაყვებიან ამ თემას ქართული ოცნება. შაქარაშვილის საქმე, აი აქაც არის ძალიან იოლად რომ ვთქვათ და ვთქვათ დეტალურად დღეს არ ვისაუბროთ, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი აქვს საზოგადოებას და აუცილებელია რომ არ დარჩეს კითხვის ნიშნები, მით უფრო ჩვენ გვაქვს არალიძის და მაჩალიკაშვილის საქმეები არც თუ შორწარსულში, ასე რომ ვთქვათ, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი და ძალიან ბევრი უზუსტობაზე საუბრობს. არა მარტო დაინტერესებული მხარე სამართალდამცავი, როგორ ვთქვათ, ადამიანის უფლებების დამცველების სამოქალაქო სექტორიდან გულისხმობს ჟურნალისტებიც და ზოგადად ინტერესიც არის ძალიან მაღალი საზოგადოების მხრიდან და მე ვთვლი რომ თუკი ქართულ ოცნებას აქვს პრეტენზია რომ ჩვენ სახელმწიფო გვაქვს, მაშინ აი თუნდაც ეს ბოლო საკმაოდ გახმაურებული საქმე ახალგაზრდა ბიჭის დაღუპვის მე მოვერიდები ჯერ თქვა რომ მკვლელობა, მაგრამ ეს უნდა იყოს გამოძიებული, დიდი ალბათობით ეს არის მკვლელობა. კარგი, თქო ეს კი ბატონო. მე ოჯახს უხარებას უზიარო, მაგრამ ოჯახს არ არსებობს. არის ძალიან ბევრი. აქ არ არის მკვლელობაზე თქვათ, როგორც ფაქტზე საუბარი, რომ გინდა თუ არა შეიძლება ექსპერტმა დაამტკიცოს, რომ მას რაიმე საგანი თქვათ ჩაარტყეს თავში და მოკლეს, ხო? ანუ დევნა იყო და ანუ ამ დევნის შედეგად იძულებული გახდა გადავარდა წყალში, გადააგდეს. ანუ გადავარდნის ესე თუ კი ვთქვათ. ანუ აქ არის ძალადობა და ყველაზე მეტი საშინელება არის, რა თქმა უნდა, პარალელურად. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი. აუცილებლად ხო სარალის საქმესთან, ანუ მე მახსოვს რომ მაშინ ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები იძახოდნენ, რომ ეს არ არის სისტემური პრობლემა. და თქვათ ეხლანდელი სიტუაცია ნათლად გვაჩვენებს რომ მოქალაქეს და ადამიანს არანაირი უფლება არ გააჩნია რომ მიცეს ისეთი ჩვენება როგორც თქვათ ობიექტურ რეალობას ასახავდა ამ თქვათ კრიმინალურ შემთხვევასთან დაკავშირებით. აი ძალიან იოლად რომ თქვათ მოქალაქეებს აიძულებენ უნდა მისცენ ისეთი ჩვენებები რაც აწყობს ხელისუფლების ძალიან ბევრი დარღვევა და 12-ის ზარიმი არ ვიცი ახლა ის თქვათ ეს კიდე ცალკე თემა, მაგრამ თუნდაც ოპერატორისგან მსგავსი ეს ძალიან მოუქნელი სისტემა იგივე 112 დღესაც საშინელი კადრები იყო ეს კაცო პოლიციის უფროსთან, ონის პოლიციის უფროსთან იქ ადგილს შუტიდან რომ ჩამოვიდა ძალიან ბევრი საეჭვო კითხვები და გადამწვარი ადგილი ხო ნამდვილად სადაც ის ნამდვილად ძიმე შტაბ-ბიჭდება იყო რომ ისეთი შტაბ-ბიჭდება მქონდა მე პირადად რომ იქ ანუ 112-ის თქვათ ის კი არიჯდა პატრულის თანამშრომელი და ოპერატორი. ანუ შემთხვევით თითქოს და ვიღაც შემთხვევით მოქალაქე შევიდა იქ და უპასუხა სატელეფონო ზარს. აი ეს იოლად რომ თქვა არის სისტემა ძალიან გაუმართავი და თუნდაც ეს პრობლემა არის მისახედი არაერთხელ აღინიშნა ამასთან დაკავშირებადაც. კარგი, თუ მინდა რომ ქუთაისიც გადმოვიდეთ ერთგვარად ჩვენ აღნიშნეთ კიდეც საუბრის დასაწყისში, ასე რომ თქვა სეზონის დახურვისკენ მივდივარ და ზუსტად არ ვიცი რამდენი გადაცემა დაგვრჩა წინ, მაგრამ და მინდა რომ მოვასწრო და ერთგვარად შევაჯამოთ, ასე რომ თქვა 6 თვე მუშაობა ქალაქის თვითმმართველობის საკრებულო მერია. ბექა აი ამ ხნის განმავლობაში თუ გახსენდებათ თქვათ რაიმე მნიშვნელოვანი რაც ინფრასტრუქტურა ამბობს ნუ ტურიზმზე ცოტა შევფერხთით პანდემიის გამო და ცალკე თემა ეს 5 ქვეყანა ყოველში უმეტესობა მოსახლეობის და ტურიზმის სექტორში დასაქმებული ხალხის როგორც ოპოზიცია ამბობს რომ არის ძალიან იოლად რომ თქვათ უბუნური გადაწყვეტილება და გაცილებით მეტ ქვეყანასთან არის საჭირო კავშირების გახსნა და ეს 5 ქვეყანა ჯერ და არ ვიცით როდის გაიხსნება ანუ გვიწევს რომ ჯერ არის გადაწყვეტილი როდის გაიხსნება გერმანია, საფრანგეთი, ესტონეთი, ლიტვა და ლიტვა და ლატვია. აი ქუთაის რაც შეეხება ბექა ვთქვათ ისეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტი რაც ესეც საკრებულომ ახლა იმუშავა და რაც ქალაქში თვითმმართველობამ გააკეთა. მოდი რაიმე ისეთი წინა გადაცემაში ბატონოთ იყო იმდენი მილიონები ჩამოგვიწერა მე ლამის რავი სხვა ქვეყანაში მეგონა თუ ვიყავ სხვა ქვეყნის ქალაქში და გაკეთებული რაც არის ერთი ასფალტებს აგებენ
რომელიც რატომ არ ვიცი და ძალიან მალე 2-3 დღეში ფუჭდება, შემდეგ ისევ გათხრიან, აი ჭავჭავაძეზე ამ ხელა ტერიტორია სადღაც 5 კილომეტრიანი მონაკვეთია, მაგისტრალი დააგეს, რომელიც რაღაც 2 დღეში გაფუჭდა, ვიდეოც დავდებით სოციალურ ქსელზე, გაფუჭდა, გადათხარეს, ეხლა მილების გაუმართავობას დააბრალეს, ანუ ხელახალი მილები უნდა ჩაიყაროს, ხელახალი ასფალტი გადაეგოს, წავიდა გაპონოვის ქუჩა, რომელიც ბატონმა ჭიღვარია დიდი ზარზემი და ლამის გადაგვაყოლეს ისეთი თემით გახსნენ გაპონოვის ქუჩა და ჯერაც არ არის გაკეთებული და დაუსრულებელი 100-იანი ქუჩა 3 წელი ქუჩას აგებდნენ. ეგ იყო 3 წელი ქუჩას აგებდნენ, 3ჯერ გადაითხარა და დღეს კიდევ რაღაც შეუსრულებელია. აქზე ნიკია პასილოკი ავანგარდის სულხან-საბას დამაკავშირებელი გზა, რომელშიც აქ ზუსტად ციფრები მაქვს 2.800.000 ტენდერი გამოცხადდა. აი შეხედეთ, შემდეგ ჩამოიყვანეს ეს ტენდერი, მოიგეს 2.253.000 და ბოლოს შეთავაზება იყო 1.800.000, ანუ მილიონით ნაკლები იყო. და შემდეგ ეს კაცი გაიქცა, წაიგო ეს ფული მოახმარა თავის ოჯახს და სისხლის პასუხისმგებლობის საქმეა, ჩვენ ბიუჯეტიდან, ჩვენი ფული წაიგო, წავიდა და დააკისეს რაღაც ისიც და სისხლის პასუხისმგებლობის საქმეა. და შემდეგ გამოწერეს 3.171.000 დაიხარჯა, აი ამის შემდეგ, ამ ციფრების შემდეგ ხელახლა დაიხარჯა 3.100.000 და დღეს გუშინ წინ ჩასული ვიყავი და დღეს კიდევ დამაკავშირებელი ის შემერთებელი ადგილი არის ისევ ათხრილი და მოუწესრიგებელი 11 არ ჩადის ყურადღებას არავინ არ აქცევს, ეთყობა გაინაწილეს ფული და ვინც საჭირო იყო იმან ტენდერი მოიგო და უკვე სხვა ამ მთავრობას და ქუთაისის ხელისუფლებას მეგონი სხვა თემა არ აინტერესებს. ავსთავარია ტენდერი მოიგო მათმა მეგობრებმა და უკვე გადანაწილებულია ის ფული. ტენდერი არის შეჩერებული, უბრალოდ პროცესი არის შეჩერებული რიონისპირა დასახლება. ერთ-ერთი ხმაურიანი დასახლებაზე ძალიან ხმამაღლა დაანონსებული საუბრის პროექტი ტენდენცია არის. ბატონო, აი იქ რიონისპირა დასახლება. პრინციპში თქვენ შიშობდით ოპოზიცია რომ ვერ მოაბავდნენ აი ამ ძალიან ისეთი პროექტს. ანუ მე არ მესმის, ანუ თქვა თქვით რომ ჩავარდაო. ჩემი პირადი მოსაზრებით, ხო ელემენტარული ერთი ქუჩის დაგება არ შეუძლიათ უხარვეზოთ, ხო როგორ შეიძლება ესეთ გრანდიოზულ პროექტს შეეჭიდო. მე არ ვამბობ რომ ეს პროექტი თუ გახორციელდებოდა, ცუდი იქნებოდა ქალაქისთვის. ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ ჩვენ სკეპტიკურად იმიტომ ვიყავით განწყობილი, რომ არანაირი გამოცდილება არ აქვს და მეცაც გეტყვით. აი ბექამ რაც მოყვა. რამდენიმე წლის წინა მერის დროს ბატონი შოთა იყო ბურგულია მაშინ მერი. ვასათიანის ქუჩა უკვე თქვა, ვაჟა-ფშაველაზე მოხდა ზუსტად ეგეთი ანალოგიური შემთხვევა, ხო? ანუ თვეების განმავლობაში, როდესაც ჩვენ არაერთ საკრებულოს თომაზე უტევდით პირდაპირ ადგილობრივ ხელისუფლებას, რომ რატომ ჭიანურდება, იკადრეს მივიდნენ და აღმოაჩნდნენ, რომ გაპარული იყო შემსრულებელი. ანუ აღარ არსებობს მიტოვებული ქონდა სამუშაოები, ხო? ანუ ფაქტურად ისტორია გამეორდა ამ ქალაქში და რატომ ემართება ეს ბანანაის ქართულ ოცნებას, მე აზე არა ვარ, ხო? ანუ იმ შემთხვევაშიდაც ძალიან დიდი თანხები ამასაც აღებული ქონდა შემსრულებელს, ის გაიპარა, მიატოვა, შვაბელაც არ იყო მისული, მიატოვა და გაცილებით უფრო მეტი თანხა დაჯდა მაშინაც ვაჟა-ფშაველას ქუჩის რეკონსტრუქცია, ვიდრე ეს თავიდანვე იყო ბიუჯეტში ასახული და ტენდერის საწყისი ფასი, რასაც გულისხმობ. ბატონო, დაასრულეთ და ანუ ეს არის პირდაპირი კორუფციული გარიგების შედეგები. ანუ ქართული ოცნება არ არის ორიენტირებული, თქვათ, იმაზე, რომ ინფრასტრუქტურა მოაწესრიგოს ქალაქში. ინფრასტრუქტურის მოწესრიგება აინტერესებს იმ კუთხით, რომ თქვათ ამ ინფრასტრუქტურის მოწესრიგების დროს რამდენ ფულს იშოვება. დაწუნებული ვარ, ხო სხვანაირად წარმოუდგენელია ესეთი გულგირობა და ესეთი მიდგომა იყოს ესეთ ამბიციურ პროექტებს აცხადებდე, როდესაც თეთრი ხიდი ვერ გაიკეთებია, ხო, ბოლოს და ბოლოს და მადლობა. ისიც უამრავი კრიტიკის და ბატონი დავით ერემეიშვილი მოვიწვიოთ ეთერში, როგორც მე ვიცი გადმოცემით და ვინ უნდა გაქცევ პასუხი ეზა. დიდად მომიცით რომ ვერ გაქცევენ, მე დარწმუნებულია რომ ყველა ტენდერის დროს არა მარტო ადგილობრივი ეს იყო მე დარწმუნებული ვარ ეზა რომ ყველა ტენდერის დროს, როდესაც მრავალმილიონიანი ტენდერები პროექტებზე ცხადდება, ვერღებულებენ ქუთაისში გადაწყვეტილებებს. დარწმუნებული ვარ. შეიძლება რამე რომ დავამატო ის რიონისპირა სახლებს, აი იქ ტენდერი გამოცხადეს და დაანონსეს. შემდეგ მაიაცკეტიშვილმა გითხრა რომ არ ნიშნავს იმას ეს რომ ჩვენ არ ვმუშაობთო და დროებით არ სრულდებაო და ეს გოგრიჭიანს ხელშეკრულება შეუწყვიტენ, ვიცი ყო მე ბატონო ის ხელშეკრულება რაც გოგრიჭიანს ქონდა მოცემული, შემდეგ ჭიღვარიამ წამოიგო და იმას როგორ გააკეთებენ, როდესაც ხელშეკრულება შეწყვეტილია და შემდეგ ხო ახალის მოსწრებას მე დარწმუნებული ვარ ვეღარ მოახერხებენ ესენი და ძალიან სერიოზული ასე
რომ ვთქვათ, ყოფილება რომ თვითმმართველობამ ატრიალეს. არ დაიცვა პროექტი და არ მოინდომეს ყოველთვის გოგრიჭიანი ასე ამბობდა რომ კი, გოგრიჭიანი ამბობდა შეუწყვეტა. და შემდეგ ახერშეკვირება თვითმმართველობამ პარლამენტი არ დაიცვა ქუთაისში. პარლამენტი და სავარაუდოდ ქუთაისს უკრავდა ქართული ოცნების წარმომადგენლები, როდესაც პარლამენტი გადაიტანეს და მეტი არ აქვს საქმე ახლა ოპერაციში ცოტათი შეცვალეს მოსაძრება, ესეც უნდა ვთქვათ. პარლამენტს რაც შეეხება თავს იმართებდა რომ ეს ტექნიკურ-ტექნოლოგიური უნივერსიტეტი და პარლამენტის შედარება ქუთაისისთვის რომელი უფრო საერთოდ როგორ შეიძლება, ანუ იმას ადარებდნენ პარლამენტს. კარგით, მოსახლეობის ერთი ნაწილის გამოკითხვა, რომელიც დღეს ჩვენმა გადაღება ჯგუფმა ჩაწერა, რა აწუხებთ, ასე რომ ვთქვათ, ქუთაისში და ზოგადად როგორ აფასებენ თვითმმართველობის საქმიანობას. ბევრი რამეები კეთდება. მაგრამ ნაციონალები იმნაირი პროდუქტები არიან, მაგის რაც არ უნდა გააკეთონ, არ ვარგა მაინცო იძახი. მოგწონს, ყველაფერი მოგწონს, უამრავი ქუჩები გაკეთდა, უამრავი რამეა გაკეთებს, საიდანაც გაიხედა, ყველა ქუჩა გაკეთებულია, რა თქმა უნდა, მისასალმებელია და მოსაწონია. არის კიდევ რაღაცები გასაკეთებელი, მაგრამ აი ახლა ეს კიდევ უნდა ვთქვა, რომ აი ხადა წყალმომარაგების საკითხი მაგალითად გამოსწორდა შედარებით. ეხლა მეცდა ცხოვრობ გრიშაშვილის ქუჩაზე, იქ არ იყო 20 საათიანი წყალმომარაგება. ეხლა დღე და ღამე არის წყალი. გასაკეთებლების მეტი რა, რო გეიხედა, გამეიხედა, ვაგეთ გასაკეთებლები ყველგან არის. მაგრამ ყველაფერი უბედურობა, ჩვენ ეს სენი ვერცერთმა მთავრობა ვერ მეიცილა, ახლა ბალახვანზე ლაპარაკობ, გააკეთეთ შარშან გზა და წეს გათხარენ კიდე და ახლა სმენ ტრუბებს. ეს სენი კომუნისტების დროიდან რომ მოდის ვერ მეიციlen ეს სენი. და ეგია უბედურობა, წუხდება ხო ხალხი ხარი იცრება, ხარი იცრება. ქუთაისში არის გასაკეთებელი უამრავ რა. პირველ რიგში ჩვენი უნიკალური სკვერი არის გასაკეთებული ცენტრალური აგერ, ასაც ქვია ბაღი, ცენტრალური ბაღს რო ეძახი და ეს არის პირველ რიგში გასაკეთებელი. ამ წუთში რომ ეს ინფრასტრუქტურა სახე ქალაქის ასე ყოფილი წულუგიძის ბაღი ასე თუ ისე მოწესრიგებულია და ნორმალური არის და აქვს ახლა ეს სახე ქუთაისის ცენტრალური ბაღი მისახე. არა, ქალაქი ჩვენ ქალაქში ინფრასტრუქტურა ბიდის, არაუშავ. შედარებით ახლა რო უკრობს სხვა შედარებით ქუთაისს არაუშავს, მაგრამ ეგ ვერ გააკეთე, ამ დენხენე ტუალეტი ვერ გააკეთე. ეგ რა გახდა ამის გაკეთება? ამ ტუალეტს გაკეთებაში პროცესო მწონია, ტურისტები რომ მოდიან, შედიან, გამოდიან, ნახულობა, ეგია უბედრობას, კათოლიკე სიცხული ეგ თორა. თან ხალხსაც უნდა შესვლა მოსვლა. აი, ხალხს უნდა დასაქმება ამბავი იქი და გაჭირებულ ხალხს ვერ ეხმარება. გაჭირება ჩვენს ამბით, მე ძალიან მეშინი ახლა. 7 სული ვარ, სახი არ ცეთი არ მუშაობდა ახლა. მე დაჭი იქის დაგვიმატეს ფასები. პირიქით და მეკლო ფასები. გადასახადი პირიქ ამათლა მოვ. კაცეშვილი არ დადის პასაჟი. ესე პენსიის ფულს ვადდათ ჩეკში. 5 ლარი 5 ლარი მოუმატეს. 5 ლარი. 150 საიდან მოვდა. ესე პენსიის ფული და მიცეთ. ბაზარმა იცის რომ გასაკანი რა ხალხ და მაინც შემოდიან და მაინც იხდიან რაღაცნაირად. ყველაფერი გასაკეთებელი და ძალიან ბევრი რამე. ტრანსპორტის მოძრაობა საერთოდ უნდა იყოს საღამოს ღამის 12 საათამდე წესით, ასე რომ, იმიტომ რომ ხალხმა უნდა ისარგებლოს საერთოდ 5-6 კაციც რო იყოს, მაინც მაგალითად ნიკიადან აქ ქალაქში ფეხით რატომ უნდა მოვიდეს? იმიტომ რომ სახელმწიფო ხალხს ეხმარება და ასე უნდა იყოს საერთოდ. თუ საღამოს ვარ ტაქსით. ხა ქალაქის ტრანსპორტით არ მიმგზავრია. მე კიდევ ველოსიპედით დავდივარ და ამიტომ პირდაპირ კონტაქტი არ აქვს იმასთან ტრანსპორტთან. რაბა რომ საღამოს მივდივარ დაკი და ბოლო რეისი და მისავრე და კაი რო ვიდგე ჩვენს სულ და ახალი ვიღათან არ გაჩერდება რა. საათი და 900 ნახევარს გავდივარ ბოლო რეისი აქ. ესეთი გახდათ მოსახლეობის ერთი ნაწილის მოსაზრება, პრინციპში უმეტესობამ აღნიშნა, რომ მართალ ეკეთება გზები, მაგრამ არის პრობლემა, რომ ხშირად მეორედ და მესამედ უწევთ, აი რაც თქვენ თქვით, ბექა გადათხრა ერთი და იგივე ადგილის. ტრანსპორტის მუშაობა ქალაქში მოქალაქეების, აი გამოკითხული მოქალაქეების დიდ ნაწილმა ისაღრიშა, განსაკუთრებით ღამის საღამოს საათებში 6 საათიდან.
წესით 10-მდე უნდა იყოს ტრანსპორტი, ყოველ შემთხვევაში როგორც ამას მერია გვეუბნება, ძალიან ჭირს გადაადგილება განსაკუთრებით გარეუბნების მიმართულებით, რამდენიმე მიმართულებით, მათ შორის უხასაბას დასახლებაზე იყო საუბარი და ნამდვილად ზუსტი ინფორმაცია მაქვს, რომ 58 ნომრები იქ არ მუშაობენ ისე როგორც უნდა იმუშაონ, განსაკუთრებით პანდემიის არა მარტო უხასაბა გარეუბნების მიმართულებით საღამოს საათებში გადაადგილება ნამდვილად შეფერხებულია. გისმენთ ბექა თქვენ გსურდათ მგონი გაგაწევთ. ხანო ამ თემასთან დაკავშირებით ეს პანდემიის თემა დამთავრდა და მე SMS-ი მომივიდა ჩემ მეგობრებსაც მინდა რომ ენერგოპრო გვატყობინებდა რომ სამი თვე გავიდა და უნდა გადაიხადოთ ფული და მრიცხვას შეხედეთო და ანუ მაინტერესებს ეს ხალხი ვინც უმუშევარი დარჩა. აი ერთი ავიღოთ სასტუმრებში ვინც მუშაობთ. ელემენტარულად ერთი ავიღოთ რომლებიც დღეს არ გაიცნო 800 სტუმრომ გაიარა მარტო დანარჩენმა ვერ მოახერხა. აი ეს ადამიანებს რას ეუბნება მთავრობა? ქუთაისის ხელისუფლება ქუთაისებს საუბრობ დიახ რას ეუბნება მთავრობა რომ უმუშევარად დარჩენმა როგორ უნდა გადაიხადოს ის ფული. წინა გადაცემაში თემებიც ჰქონდა და რატომღაც რატო არ ინტერესდება ქუთაისის საკრებულო ქუთაისის მერია თუ რა საბუთი მიუტანეთ ჩვენ და როგორ შეიძლებოდა 5 მილიონის გამოყოფა. ხო შეიძლება რომ დაგვიძახო როგორ შვებით რა შვებით. ანუ ბევრი ისეთი პროექტებია აქ უცებ ძალიან მოკლედ ვიტყვი რომელიც შეიძლება არ შესრულდეს იმიტომ რომ ქალაქს სამი თვე დასუფთავების მოსაკლებელი შეჩერებული იყო სათამაშო ბიზნესები შეჩერებული იყო აი თუ რაიმე შემოსავლები იყო ამ პანდემიის დროს შესრულებული იყო და ბევრი პროექტები რიწილად ვერ განხორციელდება. ანუ აქ არის საგრანტე პროგრამების ერთობლიობა ახალგაზრდული სოფლის ქსელების გაერთიანებისათვის. ახალგაზრდული სოფლის ქსელები არა ახალგაზრდული სოფლის რომელიც ვერ გაკეთდება უკვე და ეს ახალი გამოთავისუფლება იმ 5 მილიონს ემატება შემდეგ ახალი გამოთავისუფლება 11800 ლარია და რომელიც რატომღაც რას უცდიან ხალხშია და პურისპული არა გამოანთავისუფლება ანუ გადადებული აქვს და თუ რაიმე საარჩევნო თემები დაჭირებათ ანუ გამოიყენებენ მაშინ. აქ არის ერთ ვიტყვი მემორიალური დაფების ძეგლების მოწყობა 12400 ლარი დაიხარჯა 2018 წელს და გახედე 256000 ლარი იხარჯება 2020 წელს. ასევე შადრევანი აუზებს ექსპლუატაცია 396-დან 609 ეს თანხები უნდა გამოანთავისუფლოს ადამიანს, როდესაც კარგია შადრევნის მოწყობა, კარგია დაფების მოწყობა, მივესალმები და კარგი ბექაი ამასთან დაკავშირებით. არ ვიცი, ამასთან დაკავშირებით 5 მილიონზე არ გავხსენ პასუხი და ელემენტარულად ახლა საკრებულოზეც ვიტყვით და იგივე პასუხი იქნება დარწმუნებული ვარ რომ გამოთავისუფლება დაიწყო და აი მილიონი, აი 4 რაღაც შეიძლება მოაგდო რომელითაც მილიონი შომა შეგვიძლია რამდენ ადამიანს გამოყვება. ადამიანი კარგია, ამათი გაკეთება, მივესალმები, მაგრამ ადამიანს როცა შეედა შიმშილი და მკვება, მოსახლეზე უნდა ვიფიქროთ და არა დაფების გაკეთებაზე და 110,000 ლარი ტიციან ტაბიძისა და პაულო იაშვილის ძეგლების გაკეთებაში. ეს არის გაბერილი თანხა კი არა, ორჯერ და სამჯერ გაბერილი თანხა ეთქობა, სამი ადამიანი იყო წიში და ეცოტავად ფული და ალბათ ამ ხელაზე მიდოგავერეთ. ეს თქვენ და შეიძლება ბევრი ისეთი გამოყოფა შეიძლება საიდან შეგვიძლია ეს უმუშევრად დარჩენილ ადამიანებს ელექტროენერგიის თანხა გადაუხადოთ და ლუკმაპურის ფული ელემენტარულად მიცეთ ან საკვები მიუტანოთ. მომავალ ოთხშაბათს იმედია საკრებულოს დეპუტატები ქართული ოცნებიდან იქნებიან გადაცემაში სტუმრად და შევეცდებით ჩვენ მაინც თქვათ მივიღოთ პასუხი რა მოსაზრება იქნებათ ამასთან დაკავშირებით. მე კიდე ერთხელ ვიტყვი რომ დღეს ქალაქის ვიცემერი უნდა ყოფილიყო ნინო თვალთვალძე გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაუდასტურებელი ინფორმაციით, ჯერჯერობით გავრცელებული ინფორმაციით ნინო თვალთვალძე თანამდებობას ტოვებს და ის საერთაშორისო უნივერსიტეტში ადმინისტრაციის უფროსად გადადის. ამ წუთში ქალბატონი ოფიციალურად ჩვეულებაში იმყოფება, ეს არ არის დადასტურებული ინფორმაცია ჯერჯერობით ოფიციალურად. ასევე შევეცდებით რომ კეთილმოწყობის სამსახურის პრეროგატივა, თქვენ რაზეც საუბრობთ ახლა ინფრასტრუქტურა, აი ამასთან დაკავშირებითაც მოვისმინოთ მოსაზრება მერიის თანამშრომლების, შესაძლოა თავად მერიის მოვალეობის შემსრულებლისგან ბატონ დავით ერემეიშვილისგან მივიღოთ პასუხები. დღეს კი საბინაო სამსახურის უფროსი იქნება გადაცემის მეორე ბლოკში, რომელიც მისი სამსახურის ფარგლებში დეტალურად ისაუბრებს მიმდინარე პროექტების შესახებ. თუ შეიძლება ერთი გაუგებრობა და უბრალოდ არ მინდა გამორჩეს არის გაუგებრობა რადგან ახლა ვსაუბრობთ ასე დეტალურად ვუკიას 13 ნომრის და მე ვცდილობ ჯერ არ მინდა ამ საკითხთან დაკავშირებით დეტალურად ვისაუბრო ეთერში აქ არის ცოტა ძალიან ბევრი ასე რომ ვთქვათ საგანგაშო ნიშანი ჩემთვის იქ არის პოლიტიკური ნიშნით მოსახლეობის შერჩევაზე საუბარი სავარაუდოდ და საუბარი ეხებათ ბავშვებს ეს არის კეთილმოწყობის სამსახურში შემავალი პროექტი მე შევეცდები მომავალ 4 თემამდე უფრო დეტალური ინფორმაცია მქონდეს ამასთან დაკავშირებით ნამდვილად ცუდი იქნება თუ კი პოლიტიკური ნიშნით გავარჩევთ საკუთარ მოსახლეობას მე თვითონ კიდევ ერთხელ ვიტყვი როცა საუბარი ეხება ბავშვებს გისმენთ ბატონ დაცვა და ანუ ჩვენ როდესაც ინფრასტრუქტურულ პროექტებზე საუბრობთ ხო აუხსენეთ ჩვენ შეძლებს დაგვარათ ამ მოკლე დროში ვთქვათ რომ თუ რა ხერვეზებით სრულდება ინფრასტრუქტურის პროექტები, ანუ ფაქტიურად ერთი და იგივე ქუჩის ორჯერ დაფინანსება გვიწევს და ამავე დროს ჩვენი ანუ მიზანი რა არის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ქალაქში, ხო? მიზანი ერთადერთი არის ის რომ ვთქვათ
მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა ქალაქი ხდება ინვესტორისთვის მეტად მომხიბლელი, ხო? მეორე მხრივ, ტურისტული ინფრასტრუქტურა, თქვათ, მთლიანად ქალაქის ინფრასტრუქტურის მოწესრიგებასთან ერთად ტურისტებისთვის ხდება, თქვათ, მიმზიდველი ქალაქი, რომ მოვიდნენ, დაისვენონ და ასე შემდეგ. ხო, ანუ ორივე მიმართულებით ეხლა ამ წუთში პანდემიის პერიოდებში გვაქვს სერიოზული პრობლემები, ხო? თქვათ, ტურისტი ვერ იქნება თუ შიდა ტურისტის გულისხმობთ, მაგრამ თქვათ ამ პერიოდში ისე უჭირს ადამიანებს, რომ თქვათ ტურისტული მოგზაურობა შიდა ტურიზმი ძალიან შიდა ტურიზმი ძალიან ნაკლებია, რა თქმა უნდა, არა, ნუ გულისხმობდი თქვათ ღვინეებს და ასე შემდეგ არის, ხო, შეიძლება ამ ბაგანტის ტაძარი, გელათი, ანუ ამ სიტუაციაში ამდენი უმუშევრად დარჩენილი ადამიანი, ხო? როდესაც არანაირი ნაბიჯი ჩვენს გქონდა, ხო წინააღმდება თქვათ, რომ ერთჯერადად მაინც ყველა იმ ადამიანს, რომელმაც თქვათ დაკარგენ სამსახური, ერთჯერადად მაინც მიგვეცა რაღაც თანხა, მაგრამ თავიანთი გეგმით მიდიან, თავიანთი არეული გეგმით და როგორც ქართული ოცნების ფრაქციის თავმჯდომარე აცხადებს, სიებიც გამზადებული ჰქონდათ და ყველაფერი გადაცემული ჰქონდათ. ანუ ერთ დღეს, როდესაც ინიციატივა გიორგი გახარიამ გააჟღერა, მეორე დღეს ფრაქციის თავმჯდომარემ უკვე გამწნო, რომ მათ უკვე სიები მზად ჰქონდათ თუ ვინ მოქალაქეები უნდა შესულიყვნენ ამ სიაში, ხო? აი ეს არის ქართული ოცნების პოლიტიკა და ეს არის ქართული ოცნების ესე რომ ვთქვათ ხედვა ქალაქის განვითარებას. და მე მინდა რომ ერთი პრობლემის შესახებ მოვასწრო თქმა ასე რომ ვთქვათ ეს არ არის ქუთაისი, მაგრამ არის იმერეთი ჩვენი რეგიონი. ტყიბულში, ქალაქ ტყიბულში და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს პრინციპში 21 საუკუნეში ქალაქ ტყიბულში არ აქვს რამდენიმე ქუჩას, არ აქვს სასმელი წყალი. ჩვენ დღეს შევეცადეთ და ძალიან დიდი მადლობა იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის აპარატის უფროსის მოადგილე სალომე ჩინჩალაძეს, არა ნამდვილად ძალიან დაგვეხმარა კომუნიკაციაშიც და შევეცადეთ და ჩავწერეთ მუნიციპალიტეტის მერი თემურ ჩუბინიძე, რომელიც აცხადებს, რომ მართალია პრობლემა არის, მაგრამ ძალიან მალე შეეცდებიან, რომ პრობლემა აღმოფხვრა პრინციპში იქ დასალევი წყალიც არ აქვს, განსაკუთრებით რთული სიტუაცია უშანგით ჩხეიძის ქუჩაზე, დასალევი წყალიც არ აქვს და მოსახლეობას უწევს, რომ წყალი იყიდოს. ეს საკმაოდ ძვირი სიამოვნება სამწუხაროდ მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის. ახლა მინდა რომ თემურ ჩუბინიძის კომენტარი მოვისმინოთ. პრობლემა ნამდვილად არსებობს ნიგერაულის დასახლებაზე, ასევე პრობლემა გვაქვს ჩვენ გაბრიადის ფიროსმანის ქუჩებზე, ჭერიშვილის ქუჩაზე, მოგეხსენებათ გვალვების შედეგად წყლის დებეთმა საგრძნობლად იკლო, ამიტომ რეზერვუარებში აღარ მიეწოდება იმ რაოდენობის წყალი, რომ მოსახლეობას დაუმოყრილდეს, მაგრამ გაბრიადის ქუჩაზე, ფიროსმანზე და ჭერიშვილზე ადგილობრივი წყალმომარაგების კომპანია ახორციელებს უშუალოდ მოსახლეობამდე წყლის მომარაგებას. ესე იგი, სისტემებით მიაქვს და მოსახლეობას ამარაგებს თვითონ ეს კომპანია, ადგილობრივი ოფისი. რაც შეეხება ჩხეიძის ქუჩას, აქ ავტონომიური წყალსადენის სისტემა აქვს, მაგრამ და ეს პრობლემა გამოწვეული არის წყლის ნაკლებობით, დებეთით. ესე იგი, რეზერვუარში სათანადო წყალი არ შედის და შესაბამისად მოსახლეობასაც ვერ მიეწოდება. მიუხედავად ამისა, პრობლემის არსებობის შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა ვალდებული ვართ მიიღოს შესაბამისი ზომები. როგორც თქვენთვის ცნობილია, ტყიბულში წელს დაიწყება გამწვედი ნაგებობების მშენებლობა, წყლის გამწვედი ნაგებობების მშენებლობა, ქსელი ფაქტიურად მოწესრიგებულია და გამწვედი ნაგებობების ექსპლუატაციას გაშვების შემდგომ, რა თქმა უნდა, აღნიშნული პრობლემაც იქნება მოგვარებული. დაახლოებით რა ვადაში დაიწყება ბატონ თემურ და თქვათ რა ვადაში დასრულდება სავარაუდოდ? ივლისს უკვე გაფორმებულია შესაბამისი კონტრაქტი კონტრაქტორ ფირმასთან 15 ივლისს უნდა დაიწყოს სამუშაოები ფირმამ და წლის ბოლომდე ვალდებულება აქვს აღებული, წლის ბოლომდე ეს ობიექტი უნდა ჩაბარდეს. და რა ხდება ამ შემთხვევაში? არ იქნება პრობლემა თუ შედარებით უკეთესი სიტუაცია იქნება თუ როგორ ხდება? რა თქმა უნდა, უკეთესი სიტუაცია იქნება, გაუჯობესდება მიწოდება წყლის და რა თქმა უნდა წყლის ხარისხიც იქნება სტანდარტებში მოყვანილი. კი ბატონო, თქვენ აღნიშნეთ სისტემებით მომარაგება წყალმომარაგების კომპანიის შედეგად ხდება. ბატონ თემო, რა მინდა კითხო, თქვა ჩხაიძის ქუჩაზე თუ ხდება მიწოდება, იქ არის თქვენც აღნიშნეთ ჩხაიძის ქუჩაზე ამ წუთში მიწოდება არ ხდება, იმიტომ რომ ეგ ავტონომიური არის, მოსახლეობა თვითონ უზრუნველყოფდა თავის ხელს, ეს წყალმომარაგების კომპანიაში არ შედის, ეს ბაგის მომსახურების სფეროში არ შედის, ამიტომ ცოტა იქ რთული სიტუაცია
ბატონო, მაშინ როგორმე ქალაქმა ან რაღაც სამსახურმა უნდა შეძლოს წყლის მიწოდება ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან. კი ბატონო, კი. მოგეხსენებათ საკმაოდ მაღალი ტემპერატურებია თან მანდაც. კი, მოსახლეობის სიცმესრის რა თქმა უნდა პრობლემა არის და ადგილობრივი ხელისუფლება ვალდებულია მოსახლეობას პრობლემები მოუგვაროს. რადგანაც მუშაობს აქტიურად. ეს გახდათ ტყიბულის მუნიციპალიტეტის მერი, თავადაც დაადასტურა ბატონმა თემურმა, რომ სერიოზული პრობლემაა ტყიბულში, ნამდვილად რამდენიმე ქუჩაზე და განსაკუთრებით უშანგი ჩხეიძის ქუჩა არის, ქუჩის მოსახლეობა არის ძალიან რთულ მდგომარეობაში. მე ვერ ხვდები თქვა რას ნიშნავს ავტონომიური წყალზე ყოფნა. მე ვფიქრობ, რომ აი ეს პრობლემაც უნდა გადაიჭრას სანწინააღმდეგო შემთხვევაში, როგორც აღნიშნე კიდეც ბატონ თემურთან საუბრისას, ტყიბულის ხელმძღვანელობა გულისხმობ თვითმმართველობას უნდა შეეცადოს და ისევ როგორც წყალმომარაგების კომპანია ახორციელებს სხვა ქუჩებზე ცისტერნების წყლის მიწოდებას, როგორმე მოსახლეობას უნდა დაეხმარონ. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მოსახლეობის დიდ ნაწილს უწევს სასმელი წყლის ყიდვა და ეს მათთვის არის ფინანსურად ძალიან რთული სამწუხაროდ. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. ბექა ქოჭაკიძე, დავით გოგისვანიძე გახდათ გადაცემის, ხო, აი როგორც ახლა მეუბნებიან, გუბერნატორიც არის საქმის კურსში, აი ამ ტყიბულის პრობლემასთან დაკავშირებით და შეეცდებიან პრობლემა აღმოფხვრას ძალიან მალე. მადლობა დაინტერესებისთვის, მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ, ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ შევხვდებით. ჩვენ ისევ ეთერში ბრუნდებით და გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარს წარმოგიდგენთ ქუთაისის მერიის საბინაო სამსახურის უფროსი ჯონი არაბიძე. გამარჯობათ ბატონ ჯონი, დიდი მადლობა რომ თქვენ დაგვთანხმდით, იმდენი ცვლილება გქონდა. მადლობა რომ გამონახეთ დრო და მობრძადით დღეს ჩვენთან გადაცემაში. პრინციპში ყოველთვის ნამდვილად ასე რომ ვთქვათ, არ გთანხმდებით ხოლმე და არ იხევთ უკან და ყოველთვის დეტალურად ვსაუბრობთ იმ პროექტებზე, რომელიც თქვენ სამსახურში შედის და რასაც საბინაო სამსახური ქალაქის მასშტაბით ახორციელებს, მაგრამ სანამ დავიწყებთ თქვენთან საუბარს, მინდა მოკლედ თქვა, რომ როგორც ეხლა დაგვიკავშირდა და გვეუბნებიან ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელი საქმის კურსში აბუკიას 13 ნომერთან დაკავშირებით სტადიონზე ვსაუბრობთ უფრო დეტალურად იცოდეს ბარემაყურებელმა და როგორც მეუბნებიან თავად ბატონი დავით არემეშვილი მოიძიებს საკითხს და შეიძლება უფრო დეტალურად გაარკვეს, იმედია რომ ბავშვებს ექნებათ სპორტული მოედანი ნამდვილად. ეს იყო თქვენი მე მახსოვს როცა ვცდილობდი ამ საკითხის გარკვევას პირველი თქვენ დაგირეკეთ, მოგესალმებით და მადლობა კიდევ ერთხელ და თქვენი სამსახური აკეთებდა ყოველ შემთხვევაში ამას ეხლა გადაეცა კეთილმოწყობას და ინფრასტრუქტურას, ამიტომ ჩვენ შევეცდებით რომ რა თქმა უნდა ეს გავარკვევთ კეთილმოწყობის სამსახურშიც. რაც შეეხება საბინაო სამსახურის პროექტებს, ბატონ ჯონი, ზოგადად რას უკეთებთ თქვენ მოსახლეობას, რა მომსახურება აქვს და აი წელს მიმდინარე პროექტებიც განვიხილოთ, პანდემიამ სად შეგვიშალა ხელი ან სად არ შეგვიშალა? მოგესალმებით ელზა, მოგესალმებით მაყურებელს კიდევ ერთხელ და მინდა მოგახსენოთ, რომ 2020 წლის ბიუჯეტის ფარგლებში საბინაო სამსახურის ბიუჯეტი შეადგენდა 2.500.000 ლარს, აქედან 800.000 ლარს აფინანსებს რეგიონული განვითარების ფონდი, 1.700.000 ადგილობრივი ბიუჯეტის მიერ დაფინანსებული თანხებია, რის მეშვეობითაც ხორციელდება 10 სხვადასხვა პროგრამა ქალაქის საბინაო ინფრასტრუქტურის განვითარებასთან მიმართებაში, რაც მოიცავს ძირითად პროგრამებს, ეს არის სახურავების გადახურვის პროგრამა, სოციალურად დაუცველი ოჯახებისათვის, ასევე არის გადასახური მასალების გადაცემა ბინადმესაკუთრეთა ამხანაგობებისათვის. გვაქვს ასევე ბატონ ჯონი, სოციალურად დაუცველებისთვის რა ხდება? აქ სხვა, ასე რომ ვთქვათ, სხვა პროგრამა მუშაობს, ხო? ორი მიმართულება გვაქვს. ელზა ამ პროგრამაში ერთი არის სოციალურად დაუცველთა კატეგორიისათვის, რომელთა საერთო და რა შეღავათებია, ესე რომ ვთქვათ, აქ უფრო მეტი ვიდრე ვთქვათ აქ მუშაობს პროგრამა, რომელთა სარეიტინგო ქულა არ აღემატება 65,000. ანუ ადამიანები, რომლებიც არიან აი ამ ზღვარს ქვემოთ მყოფნი, მათი საცხოვრებელი სახლის დაზიანებული სახურავის შეცვლა ხდება კაპიტალურად, სრულიად უსასყიდლოდ მათთვის და ესეთი ამ წუთში 5 ესეთი საცხოვრებელი კორპუსის გადახურვა მიმდინარეობს და 25-ს კიდე უახლოეს მომავალში დასრულდება საპროექტო საღარჯახო დოკუმენტაციის მომზადება და მიმდინარე წლის ფარგლებშივე განხორციელდება დანარჩენი. ანუ 325,000 ლარი იყო ამ მიმართულებით გამოყოფილი. პირველი 5 მოგახსენეთ, რომ მიმდინარეობს უკვე დაწყებულია სამუშაოები, 25-ზე საპროექტო დოკუმენტაცია მზადდება და
წელს მიმდინარე წლის ფარგლებში მოხდება აღნიშნული ძალიან კარგი. მეორე მიმართულებას რაც შეეხება მეორე მიმართულებას არის ამხანაგურებისათვის გადასახური მასალის გადაცემა, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა არის. მე ვთვლი და მოსახლეობის ძალიან დიდ კმაყოფილებას იწვევს მოსახლეობის მხრიდანაც ამ მიმართულებით წელს 200,000 და ჩვენც ვისარგებლეთ და ნამდვილად ისეთი კარგი პროექტია ნამდვილად. და საკმაოდ დროულად გაკეთდა ესეც აღვნიშნეთ არაერთხელ. დიახ და აი ამ წესი გვაქვს შემუშავებული ამასთან მიმართებაში, რომელმაც წესმაც ნამდვილად გაამართლა და მოსახლეობაც კმაყოფილი რჩება და შესაბამისად მიზანმიმართულად იხარჯება ეს მასალა. 200,000 ლარი იქნა გამოყოფილი წელს ამ მიმართულებით. და შეძენილი იქნა სხვადასხვა სახეობის გადასახური მასალა, ეს არის ბრტყელი სახურავებისათვის და ასევე ქანობიანი სახურავებისათვის, თუნუქი, გოფრირებული და ფურცლოვანი და ასევე ეგრეთ წოდებული ბიკროსტი, ანუ ბრტყელი გადახურვისათვის საჭირო მასალა, რომლის ესე იგი გახარჯვა განხორციელდა უკვე მიუხედავად პანდემიისა, მაინც მოახერხა მოსახლეობამ გარკვეული რაღაც შეზღუდვების მიუხედავად, რომ ესარგებლა ამ პროგრამით დღეობით უკვე შემიძლია გითხრათ, რომ მთლიანად ამოწურული არის მასალა, ანუ 65-მა ამხანაგობამ ისარგებლა ამ პროგრამით მიმდინარე წელს და კვლავ არის მოთხოვნათა ძალიან დიდი ნაკადი. აი, ბატონჯონი ცალკე ვთქვათ, კიდევ ბევრია დარჩენილი, იმიტომ რომ ეს პროგრამა ნამდვილად წარმატებით და ძალიან აქტიურად მიდის. აი, ეს ბოლო წლები და მანამაც კეთდებოდა ნამდვილად. კიდევ ბევრი გვაქვს ქალაქში. გვაქვს საკმაოდ რაოდენობა გვაქვს, იქიდან გამომდინარე, რომ მოგეხსენება ძალიან ბევრი არის კორპუსები. ადრე თუ ხორციელდებოდა ეს სამუშაოები ძალიან ისე უხარისხოდ ხორციელდებოდა, აქედან გამომდინარე კვლავ დგება დღის წესრიგში აი ამ მოუწესრიგებელი სახურავების მოწესრიგებელი საკითხი. კი, მათ შორის ჩვენს კორპუსშიც პრინციპში იყო დაახლოებით 75 ამხანაგობას აქვს კიდე მომართვიანობა იმასთან დაკავშირებით, რომ მათაც უზრუნველყონ აღნიშნული სამუშაოების შესრულება ჩვენს მიერ გაცემული მასალით სამწუხაროდ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში გვაქვს მზაობა იმისათვის, რომ რაღაც რაოდენობა იქნება დავაკმაყოფილოთ შესაბამის თანხების მოძიების შემთხვევაში და ძირითადი ნაწილი გადავა მომავალი წლის ბიუჯეტში. კი ბატონო. ასევე ვახორციელებთ დასასვენებლად განკუთვნილი და სპორტულ გამაჯანსაღებელი მიმართულებით ობიექტების მოგვარებას და მოწესრიგებას. ამ მიმართულებით ასევე მიმდინარე წელს დავასრულეთ 12 სპორტული ტრენაჟორის მოწყობა სხვადასხვა უბნებში 12 მუნიციპალიტეტში, ცალკეულ აღებულში, სადაც რაზედაც დახარჯული იქნა 215,000 ლარი და ქალაქმა კიდე 12 ახალი, ასე რომ ვთქვათ, სპორტული ტრენაჟორი შეიძინა, რაც მისასალმებელია და მოსახლეობის თუ ამოიწურა წელს. ესეც მიმდინარე და ადგილობრივი ბიუჯეტის მიერ დაფინანსებული პროგრამა არის, რომელიც წელს უკვე ამოიწურა ეს პროგრამა და გვაქვს მზაობა, რომ მომავალი წელს კვლავაც განავითაროთ და გავაგრძელოთ ამ მიმართულებით მუშაობა. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ დაახლოებით 60-ზე მეტი ესეთი სპორტული ტრენაჟორი უკვე ქალაქს გააჩნია ჩვენს მიერ ბოლო 4-5 წლის განმავლობაში შეძენილი, რაც მნიშვნელოვნად ისეთი ლამაზი და მშვენიერი ობიექტებია, რაც ასევე ხელს უწყობს როგორც კარიერის სახის მოწესრიგებას, ასევე ადამიანების ჯანსაღი ცხოვრების დამკვიდრებისათვის და ძალიან მოთხოვნადი პროგრამა არის. არა მარტო მოზარდებისთვის თქვა, რაზეც ახლა საუბრობთ. გამონთავისუფლდა ბავშვების სხვა ესეთი საქმურობისაგან, ასე რომ ვთქვათ და ბევრი დაკავდა ამ სპორტული ასე რომ ვთქვათ ვარჯიშით და მათი ჯანსაღი ცხოვრების წესი დამკვიდრება ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ მომავალ წელსაც ეს პროექტიც გაგრძელდება. გაგრძელდება, რა თქმა უნდა. ასევე 12 საბავშვო ატრაქციონის მოწყობას ვაპირებთ მიმდინარე წლის ბიუჯეტის ფარგლებში. აქ დაახლოებით 85,000 ლარი გაქვს ამ მიმართულებით, ტრენაჟორები, სპორტული ატრაქციონები შეძენილი გვაქვს. ეხლა გამოაცხადეთ ტენდერი, რომ მისი მონტაჟისა და ასევე საფარი, რომელიც საფარითაც უნდა მოწესრიგდეს აღნიშნული ბავშვთა ატრაქციონები, ეს იქნება კაუჩუკის, ეგრეთ წოდებული კაუჩუკის საფარზე მოწყობილი, რაც უკვე უსაფრთხოს ქმნის ბავშვებისათვის აი ამ ატრაქციონების მოხმარებას.
და ამ მიმართულებითაც ტენდერი უკვე გამოცხადებულია და 13 ივლისს უკვე უნდა გამოცხადდეს გამარჯვებული კომპანია, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ანუ ესეც მიმდინარე პროექტია პრინციპში. მიმდინარე პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს და წელს უნდა დასრულდეს ეს სამუშაოებიც. ასევე გვაქვს ესე იგი პარაპეტების მოწესრიგებისა და შიგა საკანალიზაციო ქსელის მოწესრიგების პროგრამა, რაც სარდაფების ამოტუმბვაც ეს კიდე ცალკე პროგრამა არის, ამაზე ცალკე გეტყვით. ხო, ცოტა პრობლემები იყო აქ და კი, მესმის და მე ავხსნე ამ პრობლემებს, რამ გამოიწვია სწორედ ეს საკითხები, მაგრამ ჯერ დავასრულებ ამას, იმიტომ რომ ეს რაც ჩემს მიერ იქნა დასახელებული პროგრამა, ეს არის კორპუსებზე არსებული პარაპეტების მოწესრიგება და ასევე შიდა საკანალიზაციო ქსელის მოწესრიგება. მეტად მნიშვნელოვანი არის იქიდან გამომდინარე, რომ მოგეხსენებათ ძალიან ისეთი რთული სიტუაციები შეგვექნა ქალაქში აი ამ პარაპეტების მოწესრიგებლობით, რომ გასულ წლებში ფატალურადაც კი დაგვიმთავრდა რამოდენიმე შემთხვევა, როცა იქიდან კედლებიდან მოწყვეტილი ძველი ნალესი დაეცა ბავშვებს და სამწუხარო ფაქტები იყო. აქედან გამომდინარე ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ესეთი უწესრიგოები აღმოფხვრათ და მოსახლეობაც აქტიურად ჩავთოთ აი ამ პრობლემის მოგვარებაში და ამ მიმართულებით საკმაოდ არის პრობლემური შენობები, მე როგორც ვიცი, ქალაქში. დიახ, კლავაც გვაქვს, მაგრამ გვაქვს ასევე მზაობა იმისა, რომ როგორმე ესე იგი ეს ცალკე პროგრამად ვაქციოთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად ცალკე დაფინანსებით. ბიუჯეტიდან უფრო მეტი დაფინანსება გამოვყოთ ამასთან დაკავშირებით, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ უსაფრთხოების თემები მოაწესრიგოთ. ასევე საკანალიზაციო ქსელზე მქონდა საუბარი, რაც ასევე მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ წახამბძანეთ, რომ წყლის ამოტუმბვების თემების სარდაფებიდან აი ეს უწესრიგობა იწვევს ამას, რომ იქ წყლისა და საკანალიზაციო ქსელების გაუმართლობის გამო ხდება მათი დატვირთვა, თუმცა იქ სხვა მიზეზებიც არის, გრუნტის წყლები, მათ იცის ხოლმე ესეთი ტვორები სკაჩენა სარდაფებში და მაგმართულებითაც ასევე გვაქვს მზაობა იმისა, რომ და ფაქტიურად მზადავართ, რომ უახლოეს ასე რომ ვთქვათ 1-10 დღის განმავლობაში ალბათ 2 კვირი მაქსიმუმ უნდა დავჭირდეს, რომ ტუმბოები დავარიგოთ 100 კორპუსში, 100 ესეთ პრობლემატურ კორპუსში, სადაც ეს პრობლემა უდგათ ძალიან მწვავედ, თავისი ეს 100 კორპუსი უკვე შერჩეულია ამას. შერჩეულია, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტებიდან გვაქვს გადმოცემული სიები, სადაც განსაკუთრებით მწვავედ არის ეს პრობლემები და კორპუსებისათვის რა თქმა უნდა და ჩვენ უკვე ვაპირებთ, რომ არა ერთჯერადად დავეხმაროთ, არამედ ვაჩუქოთ ეს ტუმბოები თვითონ ამხანაგობას და საჩუქრად გადავცეთ საკმაოდ ძვირადღირებული ტუმბო არის და საკმაოდ წარმატებიანი და მესამეჯერაც იტყვა და რომ მათ ეს პრობლემა პერმანენტულად რომ გამეორდეთ, რომ აღარ ქონდეთ კიდე სადმე იმის ძიების ასე რომ ვთქვათ ანუ ეს პროგრამაც არის უსასყიდლოდ, მათ შორის აი ამ ტუმბოს საჩუქრად გადაცემა. მთლიანად გადაეცემა საჩუქრად, ოღონდ მოვლა პატრონობა უნდა იყოს უკვე მათი პრეროგატივა და ამაზე შესაბამის დოკუმენტსაც გავაფორმეთ, მიმღავა ჩაბარების არც გავაფორმეთ ამხანაგობებთან, რომ მათ მერე შემდგომ უზრუნველყონ თავიანთი ამ პრობლემის უმტკივნეულოდ მოგვარება. მეტად მნიშვნელოვანი და მოგეხსენებათ ისეთი პროგრამა არის ლიფტების რეაბილიტაცია, რაც მაღლივ კორპუსებში ძალიან აწუხებთ მოსახლეობას და ლიფტების რეაბილიტაციის პროგრამა ცალკე პროგრამა გვაქვს გამოყოფილი და ამ მიმართულებით მიმდინარე წლის ბიუჯეტში 100,000 ლარი გვაქვს გამოყოფილი და გასულ წელს 9 საცხოვრებელ კორპუსს შეუსრულეთ ეს სამუშაოები, მიმდინარე წელს 8 კორპუსში მიმდინარეობს ეს სამუშაოები, მაგრამ კიდევ ბევრია დარჩენილი ბატონ ჯონი, თითქმის უმეტესობა ამორტიზებული ლიფტები ქალაქში. ელზა, ჩემო კარგი, გითხრათ, რომ ეს არის ძალიან ისეთი ფაქიზი თემა, რადგანაც განსაკუთრებით საფრთხესშემცველი მექანიზმი არის ლიფტი, მოგეხსენებათ და ცოტა ისეთი მოპრობა ჭირდება მას, რომ არ შეიძლება ესე ბავშვების თვითმნელობაზე მიშვებულად შევლების მხრიდან და სახიფათოც არის მერე მწყობრი და გამოსული. მოგეხსენებათ, რომ რამოდენიმე შემთხვევა მოხდა თბილისშიც, რუსთავშიც, ბათუმშიც და ასე შემდეგ. არა მარტო ჩაწყდა, იქ შეიძლება ცრუ გამოძახების შედეგად არის ის ბავშვმა და ცრუ გამოძახება განხორციელდა და გაიღო ლიფტის. იღება და არ არის კაბინა და გონია რომ კაბინაში შედის და ამ დროს ლიფტის შახში ხდება გადავარდნა და ძალიან ისეთი შედეგებით მთავრდება რა, ფატალური ზოგან და ამიტომ მინდა მოსახლეობას ვისარგებლო ეხლა დროადილი ეთერით და თხოვ მოსახლეობას და კიდევ ერთხელ მოვუწოდო რომ
ეს არის ჩემო ძალიან საფრთხის შემცველი ესეთი მექანიზმი, რომელსაც აუცილებლად ჭირდება არა ვიღაც ერთეულ ასე რომ ვთქვათ, პიროვნებზე პასუხისმგებლობის აღება, არამედ მაქსიმალური ყურადღება უნდა შევარჩიოთ სპეციალიზირებული ორგანიზაცია მინიმუმ შეპესა, რომელსაც ექნება სათანადო აღჭურვილობა, სათანადო მანქანა მექანიზმები, სპეციალისტები და ყველა იმ ატრიბუტი შემკული იქნებიან, რომლებსაც საშუალება ექნებათ, რომ ესეთ ლიფტების მომსახურება განახორციელონ და უსაფრთხო გახადონ ეს მექანიზმი მოსახლეობისათვის. და ეს არის კერძო, ბატონ ჯონი, მე როგორც მე მახსოვს, რომ დამჭირდა და პირადად თქვენთანაც დავაზუსტე მაშინ ეს საკითხი და ხშირ შემთხვევაში ასე რომ თქვა თვითმმართველობას რაიმე ბერკეტი არ აქვს. არა აქვს სამწუხაროდ. კაცრი ჩარევის ეს ძალიან ცუდია პრინციპი. უნდა იყოს ამ ბერკეტი აი ამისთვის. პასუხისმგებლობითაც ეკიდებიან რიგი კომპანიები. ძალიან და მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო მოსახლეობასაც, კომპანიებსაც, ვინც ემსახურებიან, რომ განსაკუთრებული ყურადღებით და ძალიან ისე მევეპყრათ ამ მექანიზმის ასე რომ ბოლო პერიოდში მათ შორის ჩვენს კორპუსში ცოტა გამოსწორდა, თორემ ნამდვილად პირდაპირ დასახელდეს ნებისმიერი კომპანია, მე პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ყველანაირად ვცდილობთ, რომ როგორმე მოვაწესრიგოთ და ჩავერიოთ ამ თემებში, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს იმპერატიული ჩარევის უფლება და კანონმდებლობაც არ გვაძლევს ამის საშუალებას. იქიდან გამომდინარე, რომ ერთადერთი რაც არსებობს აი ამ საკანონმდებლო დონეზე თავრობის დადგენილება აი ამ პროექტში საკმაოდ თანხას. თავრობის დადგენილება ითვალისწინებს თვითონ ამხანაგობის პასუხისმგებლობა პირდაპირ გაწერილი იქა, რომ ესე იგი ამხანაგობა არის ვალდებული, რომ მოიძიოს მან ესე იგი ისეთი ორგანიზაცია და განახორციელოს მე მასთან ხელშეკრულების აი ეს არ არის მე თუ მკითხავთ ხარვეზია იოლად რო თქვა არ იმუშავა ფაქტია. ამასთან დაკავშირებით არაერთი ცირკულარული წერილი დავაგზავნე მე თვითონ ჩემმა სამსახურმა, ჩემი ინიციატივით ასე რომ ვთქვათ, ამხანაგობათა თავმჯდომარეებთან, რომლებიც აი ესეთ მექანიზმებით სარგებლობენ და იქ ყველაფერი გაწერილი გვაქვს სკრუპულოზურად თუ რა და როგორ უნდა ხორციელდებოდეს მათი მხრიდან, მაგრამ სამწუხაროდ კი ბატონო, ეს ხშირ შემთხვევაში კი აი ჯობია ეს მინდა და მე თქვა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მათ შორის მეც როცა ვთქვა, ვცდილობ რომ გაცილებით მეტი ინფორმაცია მქონდეს და უბრალოდ წვდომაც მეტად მაქვს თქვენთან. არ ვიცოდი აი ესე დეტალურად, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში იგივე ამხანაგობის თავმჯდომარეებიც მოსახლეობის დიდ ნაწილს ან ვერ აყენებენ საქმის კურსში. რაიმე გაფუჭდა, აი მეც ის სამსახური მეგონა მერის და ვთქვა თვითმმართველობის დაქვემდებარებაში და მოგმართეთ თქვენ შესაბამისად. ამიტომ მართლა კარგია თუ რაიმე ბერკეტი ჩაიდება, აი მოითხოვ თქვა კიდე ერთხელ გავაკეთებთ ამას აუცილებლად და დაურიგებთ ყველა მომსახურებას. ან ისეთი კომპანიები, რომ ვისაც თქვათ უფრო მეტად ეკიდება თვითმმართველობა. რომელ კომპანიებთან შეიძლება მათ განახორციელონ კომუნიკაცია, რომ შემდგომში მათ და ძალიან რთულია ხელშეკრულების გაწყვეტა. ესეც უნდა აღვნიშნო, იქ იმდენი ბარიერია, უბრალოდ ძალიან რთულია და შესაძლოა კიდეც ვერც მოიგოთ. და გარკვეული კლანადაა ჩამოყალიბებული ქალაქში უკვე თავთავიანთი ესე იგი. კი, მე თვითონ დაჯგუფებები აქვს და ყველას ესე იგი ამ კორპუსში ჩვენა ვართ, იმ კორპუსში ჩვენა ვართ და ესე შემდეგ და ეს აი მაგათაც ჩემს კორპუსს ძალიან დიდი ძალისხმევა დასჭირდა, რომ რაღაცა ცოტა მოგვეგვარებინა მის პრობლემები. სუდი მიდგომებია რა საკითხისადმი, ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო მოსახლეობას და ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ჩემს მიერ იქნება ეს ინიცირებული ეს რასაც ახლა ვძანეთ, რომ ძალიან კარგია რასაც ახლა რომ დაიგზავნება და მიაქციონ ყურადღება და თუ როგორ უნდა იმოქმედონ, იქ იქნება გაწერილი ყველაფერი დეტალურად. ძალიან კარგი. ბატონ ჯო, რა მინდა ახლა გითხოთ? ანუ მიმდინარე პროექტები, თქვენ აღნიშნეთ, რომ რამდენიმე პროექტი ახლაც მუშაობს და არ შეჩერებულა პანდემიის პირობებში, მაგრამ აი რა მინდა ახლა რო გითხოთ, თქვათ, ამ წუთში მომსახურება რა შეუძლია მიიღოს მოსახლეობა, თქვათ, რომელიმე პროექტი, რომელსაც აი რომ მოგმართონ, რომელიმე პროექტი თუ უკვე წელს ყველა მოიწურა. არ მithქვამს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროგრამა არის ჩვენთვის და უკვე ამ მიმართულებით 700.000 ლარზე ცოტა მეტის დაიხარჯა, ეს არის სადარბაზოების კეთილმოწყობა, რომელიც უზრუნველყოფს სადარბაზოების გარეშე პირთა დაცულობასა და ასევე ენერგოეფექტურობის საკითხებს, რაოდენ იქ მზადდება როგორც შესასვლელი კარები თავისი საკეტით და თავისი ეგრეთ წოდებული შვეიცარით, ანუ თვითგაღებისა და დაკეტვის მექანიზმით, ასევე გვაქვს ფანჯრები, ანუ მეტალოპლასმასის ფარჯნები, რომელიც უზრუნველყოფს სადარბაზოს, ასე რომ ვთქვათ, თბო ეფექტურობას, ანუ დაცული არის სადარბაზო როგორც გარეშე პირთა შესვლისაგან, ასევე თბო, ესე იგი, საკითხებიც მოვარებულია ამ მიმართულებით. ძალიან ბევრი 176 სადარბაზო მოვაწესრიგეთ მიმდინარე წლის ბიუჯეტში, ძალიან დიდი მოთხოვნა გვაქვს მომავალი წლების ბიუჯეტშიც, დაახლოებით 1.300.000 ლარის მოთხოვნა გვაქვს დღესდღეობით უკვე მოსახლეობისგან, ანუ ამხანაგობისგან წარმოდგენილი, თუმცა შეიძლება ბოლომდე ყველა ვერ უზრუნველყოთ მომდევნო წელს, მაგრამ რა თქმა უნდა უმეტესი რაოდენობა დამოუკიდებლობა და
მოსახლეობის გაზრდილი მოთხოვნა ამართულებით შედარებით იქნება ასე რომ ვთქვათ უზრუნველყოფილი. ასევე ვახორციელებთ ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამებია, იქიდან გამომდინარე რომ ბიუჯეტში ვერ მოიძებნა ზოგიერთი ისეთი მუხლები, რომლებიც ამ მიმართულებას ასე რომ ვთქვათ უზრუნველყოფდა და აქედან გამომდინარე დავაფიქრეთ ეს მეკითხა თქვენთვის როგორც ხო, აი ეს მინდა და მეკითხო თქვათ, სად აი თქვენ თვითონაც რო გული წდებათ, რომ აი ამის გაკეთება და სადაც თქვათ ბიუჯეტი არ იძლევა ამის საშუალებას. დიახ, არ იძლევა ამის საშუალებას და სწორედ აქედან გამომდინარე მოფიქრებული გვაქვს ესეთი თავისუფალი ინიციატივის პროგრამა, რაც მოსახლეობის მიერ წარმოქმნილი პრობლემატური საკითხების გადაჭრას ხმარდება, რაც ხო მოსახლეობის და ჩვენთვის ესე იგი შეიძლება ბიუჯეტში ვერ გავითვალისწინეთ გარკვეული მიზეზების გამო და ამიტომ მოსახლეობის მოთხოვნა რომ სრულად იყოს გამოყენებული. აი ამ მართულებით გვაქვს 200.000. ითხოვენ სხვადასხვა რაღაცების, რომელიც დაუშვათ მათთვის კომფორტულია და მათთვის შედარებით ესეთი ხშირად თქვათ აი რა გახსენდებათ? მაგრამ მახსენდება ესეთები ასასვლელი კიბეები, ეგრეთ წოდებული დაუშვათ ქალაქის ცენტრალური უბნებიდან უფრო გორის მიმართულებისა და გზის შემოკლebistvis დიახ და ესეთი ასასვლელი კიბეების ეძახიან. ბევრი გავაკეთეთ სხვათა შორის ასეთი თუნდაც რიონის სადგურიდან მუხრანის მიმართულებით რომ ამოვდივართ, გვაქვს ასევე გორაზე ასასვლელი რამოდენიმე ესეთი ასასვლელი. დაემატა მე როგორც ვიცი გორაზე. ორი დაემატა. წელს ვაპირებთ კიდე ერთის დამატებას. გასულ წელს ორი დაემატა. ასევე ჭომისა და მუხრანისა აი ამ თანხების გამოძებნაც გამოთავისუფლებაც ხდება ბიუჯეტიდან ალბათ ხო თუ თქვათ 200.000 ლარი არის მიმართულებით ცალკე მიმართულება აღნიშნეთ მაგაში რა ესე იგი თავისუფალი ინიციატივა კიბების გარდა კიდე რა ამის გარდა არის ესე იგი სწრაფად მოუწესრიგებელი დაუშვათ რაღაც ავარიული სადარბაზოს კეთილი მოწყობა ასევე გადახურვისთვის რაღაცა სასწრაფოდ გამოსაძებნი თანხები ისეთი რომელიც უკვე ავარიულ თანხებს უკავშირდება და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ძალიან ისეთ მოკლე დროში იქნას გადაჭრილი მოსახლეობის მოთხოვნები და სწორედ ამ მიმართულებით აქვს ეს თანხები და შესაბამისად გაწევრილია ისე რომ ფაქტიურად 12-ვე მუნიციპალიტეტში წარმოქმნილი ესა თუ ის პრობლემა ყისერად გვარდება რაც კი შეიძლება და ფაქტიურად ბიუჯეტს ბოლომდე ითვისებთ ფაქტიურად ბოლომდე ვითვისებთ კი არა უფრო მეტიც გჭირდება მაგრამ სამწუხაროდ არ ყოფნის თანხები იქიდან გამომდინარე რომ მოსახლეობას ძალიან დიდი გაზრდილი მოთხოვნები აქვს ამ მიმართულებით და ჩვენ კლავაც ვაგრძელებთ ფიქრს იმისაკენ რომ ერთი პროგრამა რომელიც დღემდე ვერ ჩავრთეთ ასე რომ ვთქვათ ჩვენს ბიუჯეტში არის ძალიან მნიშვნელოვანი ესეთი პროგრამა რომელიც დაკავშირებული არის საცხოვრებელი მაღლივ საცხოვრებელი სახლების ეგრეთ წოდებული ნაკერების ანუ პანელოვანი კედლებიანი მე მახსოვს თქვენ აღნიშნეთ შეერთების ადგილებიდან განსაკუთრებით დასავლეთის მხრიდან მოგახსენებათ ინტენსიური ნალექები ქალაქში და ხშირად ხდება შეჟონვა ხდება და ძალიან ისეთ დისკომფორტს უქმნის მოსახლეობას ეს ვერ გაითვალისწინებს ჯერჯერობით ვერა იქიდან გამომდინარე რომ საკმაოდ ძვირად გრებული სიამოვნებაა იმიტომ რომ ერთი გზივი მეტრის დამუშავება დაახლოებით 60 ლარამდე გვიჯდება და ერთი კორპუსის ასეთი რაოდენობა ამ დასამუშავებელი მანისა რა ქვია ნაკლებისა დაახლოებით როცა გადავიან გარეშე 60-65,000 ლარამდე გადის სამუშაოც საკმაოდ რთულია პრინციპში სამუშაოთაც რთულია ასევე მასალებით რთულად მოიძიება სპეციალისტები იმდენად არ არიან და მექანიზმებიც ნაკლებად მოიძიება საკმაოდ რთულად განსახორციელებელი სამუშაოებია და აქედან გამომდინარე ძიებაში ვართ კიდე რომ როგორმე რაღაც თუმცა მართლა ძალიან კი ნამდვილად და ვფიქრობ რომ მომავალი წლის როგორმე იქნება მოახერხოთ და რაღაცა პილოტურად მაინც რაღაცა 1-2 ანუ იმ ადგილებზე და იმ კორპუსებში სადაც გაცილებით მეტად იქნება პრობლემა. მომავალ წელს თქვენ აღნიშნეთ რომ გაგრძელდება თითქმის ყველა პროექტზე ამბობთ რომ გაგრძელდება. თქვა და ერთი აღნიშნეთ აი რაზეც ახლა საუბრობდით, მაგრამ გარდა ამისა აი ისეთი რა არის მე გითხრათ თქვენ და თქვენ აი საუბრობდით წეგან გამოთავისუფლებელი თანხებზე, მაგრამ აი თქვა რა ისეთი რაც მოსახლეობას ძალიან სჭირდება და რასაც ამ წუთში თვითმმართველობა და უშუალოდ თქვა თქვენი სამსახური ვერ აკეთებს, ვერ ახერხებს. რა ვიცი ძალიან ბევრი ესეთი ცენტრალური ხელისუფლება რომ დაგვეხმაროს და უფრო მეტად რა თქმა უნდა გვეხმარება კიდევაც ცენტრალური ხელისუფლებას და ადგილობრივიც მაგრამ იმდენად პრობლემები იმდენად დიდია ქალაქში და განსაკუთრებით საცხოვრებთან დაკავშირებული პრობლემები აი საცხოვრებისა გამახსენდა თუნდაც მოსახლეობისათვის
საცხოვრებელი აი ბინების საცხოვრისის შექმნა როგორც ასეთი, იმიტომ რომ არის მოსახლეობა, რომლებიც დღემდე ელოდებიან და დღემდე უსაკაროთ არიან და სკვერებსა და ხიდის ქვეშ ათევენ ღამებს და აბსოლუტურად არ გააჩნიათ არავითარი თავშესაფარი აგრეთ წოდებული. ისთვისაც ვაპირებთ, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში გავითვალისწინოთ გარკვეული თანხები, ერთი საცხოვრისი კი აშენდა მოგეხსენებათ, მაგრამ ვერანაირად ვერ უზრუნველყოფს იგი იმ გაზელ მოთხოვნას, რაც თანიქაც პრინციპში პრობლემებზეც იყო საუბარი და ისიც ეს არის გასათვალისწინებელი ნამდვილად კი. იყო როგორც ტექნიკური კუთხით, ასევე სხვა, ასე ვთქვათ, იურიდიული თემებითაც. და ძალიან მწარე გამოცდილება დაგვიწევია ამ საცხოვრისმა. ეს არის გასათვალისწინებელი. შევიძინეთ გარკვეული ცოდნა იმისა, რომ თუ როგორ არ უნდა დაუშვათ იგი შეცდომი იგივე ბერკეტი რა უნდა იყოს. და ვაპირებთ, რომ მომავალი საცხოვრისი, რომელიც შეიქმნა ამ მიმართულებით, ცოტა უფრო სხვაგვარად იყოს მოწესრიგებული, სხვა ინფრასტრუქტურით დატვირთული და ასე შემდეგ და ვფიქრობთ, რომ გაცილებით უკეთეს პროდუქტს მივიღეთ მომავალში, ვიდრე იყო პირველი, რადგანაც პირველი მაინც საპილოტესავით იყო და რაღაც გარკვეული შეცდომები, გარკვეული ხარბეზებით იყო რა თქმა უნდა დახუნძურული. Ну, რა ვიცი, აი ამ მიმართულებით ძალიან ბევრი საფიქრალი გვაქვს კიდე განსაკუთრებით ისეთ თემებზე, როგორც არის გამაგრებითი სამუშაოები რა, ძველი კორპუსებისა. სამწუხაროდ არსებობს ისეთი ბინები ჯერ კიდევ შემორჩენილი, რომლებიც არ ექვემდებარებიან მართალია ესე იგი ლიკვიდაციას და მათი საექსპლუატაციო ვადების გახანძლების მიზნით საჭირო არის მათი ტექნიკური გამაგრებითი სამუშაოების წარმოება, როგორც ფუნდამენტის კუთხით, ასევე კედლების, სახურავების და ასე შემდეგ. ანუ კვლევის საგანი არის. ესეთი ბიოლოგიური ქალაქში ბატონჯონი. არის საკმაოდ დაბალ კორპუსებზე ალბათ უფრო, ხო, შედარებით ძველ კორპუსებზე, 4 და 5 სართულიანები. რომლებშიც მოსახლეობა ჩვეულებრივ, რა თქმა უნდა, ცხოვრობენ და აგრძელებენ ცხოვრებას, მაგრამ გარკვეული საფრთხის შემცველი არის იქ ცხოვრება. და ძალიან ესე იგი ცოტა სამტკივნეული სათქმელი არის, მაგრამ უნდა ვთქვა რა, არ შემიძლია უბრალოდ ვთქვა ის რომ მოსახლეობაც გარკვეულად ძალიან ესე იგი უდიერად ეპყრობა საცხოვრებელი სახლების ტექნიკური მდგრადობის საკითხებს რა. რაზე მაქვს საუბარი? განსაკუთრებით ფუნდამენტებზე თვითნებური ჩაჭრები ფუნდამენტებისა, რაც ესე იგი აი ესეთ სეისმურ ზონაში, როგორც ქუთაისი არის და ზოგადად საქართველოს ასეთ სეისმურ ზონებში ფუნდამენტები კი არ უნდა ჩავჭროთ და დავასუსტოთ, პირიქით უნდა ვაძლიერებდეთ და რაღაც დამატებით ღონისძიებებს ახორციელებდეთ, როგორმე ჩვენი ეს არამდგრადი სახლები გავხადოთ ცოტა ისეთი ტექნიკურად მდგრადი და ესადა ამ დროს მოსახლეობა პირიქით რაღაც დამატებითი ფართების შექმნის მიზნით საყრდენ კედელზე არის ხოლმე ხშირად კედლებზეც არის მიშენებები, დაშენებები განსაკუთრებით პანელოვან ბინებზე ნებართვას მე როგორც ვიცი მე რეაცებს ბატონჯონი თქვათ აქ როგორ არის უფრო დეტალურად ნებართვები იცემა მხოლოდ და მხოლოდ საცხოვრებელ სახლებზე რომლებიც არის აგებული აგურით, ბლოკით და ასე შემდეგ. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება პანელოვან ბინებზე და აი თუ შეხვდათ ხოლმე უნებართვოდ ასეთი მიშენებები ძალიან ბევრი ანუ უნებართვოდაც ძალიან ბევრი თვითნებურად ესე იგი მიადგებიან და ყოველგვარი დოკუმენტაციის, ყოველგვარი ტექნიკურად და ინჟინერული გაფლების გარეშე ყოველგვარი ნორმების დარღვევით და რატომ რისკავენ ეს ადამიანები მე ჩემთვის ძალიან გაუგებარია. თავიანთი თავი თვითონაც ცხოვრობენ, თავიანთი ოჯახის წევრები და იმდენად არ ვიცი კი ბატონო, აი ეს წაგან მინდოდა და აღარ შეგაწყვეტინეთ თქვენ ახსენეთ ავარიული სადარბაზოები თქვათ. აი ეს როგორი შემთხვევებია ან აქ არის ძირითადად ძველი საცხოვრებელი სახლები, რომლებიც ძველი დერეფნული და ხის ასე რომ ვთქვათ კიბეებითა და დერეფნული და არის საფრთხე ჩამოშლის და არა მარტო საფრთხე, უკვე ადგილები ვიცით რამოდენიმე კორპუსში, სადაც ფაქტიურად უკვე გავლაც კი საფრთხის შემცველი არის, იმდენად რთული სიტუაცია იქ ასევე გვაქვს ჩვენ აი ამ პროგრამებით სარგებლობის უფლება მოსახლეობისაგან და მათი ასე რომ ვთქვათ მზაობა ამ კუთხით სამწუხაროდ რატომღაც არ არის ეს თქვათ უსასყიდლოდ ხდება მოსახლეობისთვის თუ ერთგვარად თანადამიასება უსასყიდლოა ელზა იქიდან გამომდინარე რომ 5% უწევთ საფარჯამო გრებულ ხო ძალიან მიზერული ახლა იმიტომ რომ ჩვენც არ გვაძლევს ასე რომ ვთქვათ კანონმდებლობა იმ საშუალებას რომ აბსოლუტურად ნულოვანი გავხადოთ იქიდან გამომდინარე რომ ეს არის
კერძო საკუთრება და კერძო საკუთრებაში შესვლის ესე სრული 100% შეჭრის ასე უფლება არ აქვს. ამიტომ თანადაფინანსების პროცენტულ რაოდენობას წევთ მაქსიმალურად დაბლად, რომ ამით საშუალება მიცეთ რომ მოსახლეობა ისე მაღალი პროცენტი 5% ნამდვილად არ არის ძალიან მიზერულია რა და სულ რაღაც 300-დან 500 მაქსიმუმ 1000 ლარი მოუწიოს მოსახლეობას დანარჩენი ეს არა ერთ მოსახლეს, არამედ მთელს კორპუსს საუბრობთ. ხო, ვიც იქნება, კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ჯონი. წარმატებებს გისურვებთ. ნამდვილად, რაც უფრო მეტი რამ გაკეთდება ქალაქისთვის და მოსახლეობისთვის, ეს არის ძალიან კარგი და მიხარია, როცა თქვა საბინაო სამსახური. მე პრინციპში არ მომისმენია საყვედური თქვენი შესრულებული სამუშაოების ნამდვილად. ეხლა არა, იმიტომ რომ თქვენ ეთერში ხართ, ყოველ შემთხვევაში ჩემთან არ მოსულა ჩვენთან. ვცდილობთ რომ არ მივიღოთ არც საყვედური და თუ კი რამ მსგავსი იქნება მოსახლეობის მხრიდან, ყისერად რომ რეაგირება მოახდინოთ ამა თუ იმ ხარვეზის გამოსწორებასთან დაკავშირებით და მოსახლეობისთვის ეს ისედაც აქვს ჩვენ ნაცნობები, ჩვენი ასე რომ ვთქვათ, საკომუნიკაციო საშუალებები და მათ შეუძლიათ ნებისმიერ დროს გნევავთ ღამის საათებშიც განახორციელონ ზარი და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ მათი მოთხოვნა იქნეს შესრულებული. კი ბატონო, ასეთი გახლავთ მერიის საბინაო სამსახურის უფროსის მოწოდებაც პრინციპში. საბინაო სამსახური მზად არის რომ მოსახლეობას, რა თქმა უნდა, მისი სამსახურის კომპეტენციის ფარგლებში დაეხმაროს ნებისმიერ წუთს და რაც შეიძლება მეტი პროექტი განხორციელდეს ქალაქში. წარმატებებს გისურვებთ ნამდვილად თქვენი სამსახურის და თქვენი წარმატება ქალაქის წარმატება. მადლობა კიდევ ერთხელ ჯონი არაბიძე გახდათ გადაცემის ბოლო სტუმარი. რაც შეეხება ინტერაქტივის გამოკითხვას ხედავს თუ არა სწორად თქვენს პრობლემებს ქუთაისის თვითმმართველობა მაყურებლის 74% თვლის რომ ეს ასეა 26%-ის მოსაზრება არის განსხვავებული და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ მომავალ 4 შაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით ნახვამდის